საღამომშვიდობის მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის დებატებს. Როგორც მოგეხსენებათ, კანონი საზოგადოებრივ მაუწყებელს ავალდებულებს კვალიფიციური სუბიექტების მიერ წარდგენილ საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის დებატებს. ამ არჩევნებზე ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ დარეგისტრირებული იყო 16 კვალიფიციური სუბიექტი. ამდენად მათი გაყოფა ორ ნაწილად მოგვიწია და წილისყრის შედეგად გადაწყდა, რომ დღეს და კიდევ მომავალ პარასკევს ამ ორ ჯგუფს შორის გაიმართებოდა საპრეზიდენტო კანდიდატების ამ ორ ჯგუფს შორის გაიმართებოდა დებატები. ამდენად დღეს პირველი ჯგუფი იღებს მონაწილეობას ჩვენს დებატებში, თუმცა 8 კანდიდატის ნაცვლად 5-მა ვერ მოახერხა, როგორც გაგვიცხადეს, მათ საარჩევნო კამპანიის, მათ საარჩევნო შტაბებში ვერ მოახერხა დღეს დებატებში მონაწილეობა. ჩვენი სტუმრები არიან 3 კანდიდატი, მე წარმოგიდგენთ მათ. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატი ბატონი ვახტანგ გაბუნია ნომერი 4. ქართველ ტრადიციონალისტთა კავშირის პრეზიდენტობის კანდიდატი ბატონი აკაკი ასათიანი ნომერი 18. საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატი ბატონი გელა ხუციშვილი, ნომერი 35. ჩვენი გადაცემის ხილვა ასევე შეგიძლიათ ჩვენი გადაცემის მოსმენა ასევე შეგიძლიათ საქართველოს რადიოს ეთერით FM 102-სა და 4-ზე და ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა ითარგმნება სინქრონულ რეჟიმში აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე. ხოლო ჩვენს მომხმარებელს შეუძლია set-top box-ის გამოყენებით შეცვალოს ენა და გადაცემას მოусმინოს მისთვის სასურველ ენაზე. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენი უზრუნველყოფილია ჩვენი გადაცემის სურდო თარგმანი. ბატონებო, კიდევ ერთხელ მოგესალმები, დიდი მადლობა მოგზანებისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობთ ჩვენს დებატებში. მე მოკლედ შეგახსენებთ წესებს, თქვენ გექნებათ დასაწყისში თითო წუთი იმისთვის, რომ წარსდგეთ თქვენი ამომრჩევლის წინაშე, თქვენი პოტენციური ამომრჩევლის წინაშე. ამის შემდეგ კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავალთ, თქვენ გასცემთ პასუხებს ჩემს მიერ დასმულ კითხვებს და ასევე გექნებათ შესაძლებლობა ერთმანეთს დაუსვათ კითხვები. და ბოლოს, გადაცემის ბოლოს გექნებათ შესაძლებლობა 2 წუთის ფარგლებში შეაჯამოთ ჩვენი დღევანდელი დებატი და ასევე მიმართოთ ამომრჩეველს. დავიწყოთ და ჩვენი რიგითობა აქვე შეგახსენებთ, რომ რიგითობა განსაზღვრულია თქვენი საარჩევნო ნომრის მიხედვით. ყოველი შემდგომი რაუნდი დაიწყება შემდგომი კანდიდატიდან და ასე ბოლომდე. წუთის ბოლოს 10 წამის განმავლობაში ჩაირთვება წამზომი და გონგი გვანიშნებს იმას, რომ ამოიწურა თქვენთვის განკუთვნილი დრო. კითხვის პასუხისთვის გექნებათ 2 წუთი, კითხვის დასასმელად, როდესაც მივალთ იმ რაუნდზე, როდესაც თქვენ სვავთ კითხვას, გექნებათ 9 წუთი. შეგახსენებთ უბრალოდ, რომ დროის გასვლის შემდეგ მიკროფონი ითიშება, ამიტომ მაყურებელი ვეღარ გაიგებს თქვენს საუბარს. დავიწყოთ წარდგენა, ბატონ ვახტანგ, თქვენ იწყებთ ამ შემთხვევაში, თქვენი 1 წუთი. კი ბატონო. მე ხშირად მიწევს იმის თქმა, რატომ ვარ მე პრეზიდენტობის კანდიდატი, რატომ გადავწყვიტეთ ქრისტიან-დემოკრატებმა, რომ მას ყოლოდა პრეზიდენტობის კანდიდატი და ეს ძალიან მარტივი რამეა, წარდგინება, მაგრამ რთული არის რა პირობებშიც, საარჩევნო პირობებში ჩვენ ვართ. არის 2 ძალიან ცუდი რამ კანონში და აი ამის გამო, რომ კანონი არ გვაქვს ნორმალური საარჩევნო, დღეს წარმოვადგენ მე ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი. გამომდინარე აქედან მე შევეცდები ჩემს მოსახლეობას დღეს გავაგებინო და უთხრა ის მე რის თქმაც მინდა მათთვის ის არა რომ რაღაც საოცრებებს შევპირდები, ამას არ ვაპირებ არანაირად. უბრალოდ მათ მე დავანახებ იმ შესაძლებლობის დაგვარად რა უნდა ქნათ ყველამ ერთად იმისათვის რომ ნორმალური ცხოვრება გქონდეს. დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. ბატონო გაგით თქვენი 1 წუთი. მადლობთ. მე როგორც მოგახსენეთ წინაზე და ბევრს მოეხსენება, შეიძლება ბევრს არა, გახდით ეროვნული მოძრაობის აქტიური მონაწილე და ეროვნული ხელისუფლების წევრი. და დამოუკიდებლობის აღდგენის აქტის ხელმომწერი და თითქოს ის ოცნება, რაზეც თქვათ იყო ორიენტირებული ჩვენი ხალხის ყველაზე ჯანსაღი და პატრიოტული ნაწილი ასრულებული იყო და სიმართლე გითხრათ, პოლიტიკურ ცხოვრებაში აღარც მივიღებდი მონაწილეობას, რომ არა ის ვითარება, რაც ეს 20-30 წელია. ამდენად მე თავს ვალდებულად ვთვლი, მანამდე არ გამოვეთიშო ამ საქმიანობას, სანამ არ ვნახავთ, რომ ქვეყანა საბოლოოდ დადგა მისი ნორმალური განვითარების გზას და თავისუფლება ნიშნავს ადამიანის თავისუფლებასაც, სამართლიანობასაც და კეთილდღეობასაც. რისი მიღწევაც არც ისე ძნელია, თუ მართლაც და ისევ ეროვნული ღირსები და ეროვნული მისწრაფებებით იქნება გაჟღენთილი ხელისუფლება.
დიდი მადლობა ბატონო აკაკი. ბატონო გელა თქვენი მოგესალმებით. ვარ თადარიგის პოლკოვნიკი. სხვადასხვა დროს მეკავა პოლიტიკური თანამდებობები, სამეცნიერო ხარისხის მატარებელი, ისტორიის დოქტორი. პოლიტიკური მოძრაობა, ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობა, უფლებამოსილებით აღჭურვა წარმოვადგინო მათი სახე ვიყო. ჩვენ მთლიანად ვიზიარებთ დღეს ქვეყანაში შესწავლილ მდგომარეობას ერთიანად და მიგვაჩნია რომ დადგა დრო, როცა საქმე უნდა აკეთონ პროფესიონალებმა და არავითარი ეს ლიბერალური და შემგვებლური პოლიტიკა. დღეს ქვეყანაში არის უმძიმესი ვითარება და ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას ჩვენ თავზე, რომ ჩვენი წილი საკეთებელი ვაკეთოთ. დიდი მადლობა ბატონო გელა. ბატონებო, გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. ბატონო აკაკი, თქვენგან უნდა დავიწყოთ ეს რაუნდი. ჩემი კითხვები ძირითადად შინაარსობრივად იქნება ყველას თქვენთაგანთან ერთი შინაარსის მატარებელი და ვფიქრობ ამ მომხრეებისთვის საინტერესო იქნება რა განსხვავებულ პოზიციებს გააჟღერებთ თქვენ. პირველი კითხვა ეხება პრეზიდენტის სტატუსს. საქართველოს პრეზიდენტი არის საქართველოს სამხედრო ძალების უმაღლესი მთავარსარდალი. როგორ გესმით პრეზიდენტის ეს სტატუსი და როგორც შესაძლო მთავარსარდალი, რას მიიჩნევთ თქვენს მთავარ ამოცანად? ბატონო აკაკი, თქვენი 2 წუთი. ბატონებო, მე უბრალოდ შეგახსენებ, დღეს ჩვენ ოპონირების რეჟიმში ვართ და ამიტომ თუ თქვენ გადაწყვეტთ, რომ თქვენს რომელიმე ოპონენტს ამ შემთხვევაში გამოეხმაუროთ რეპლიკის სახით ან რაღაცა, შეგიძლიათ მომმართოთ და მე ამისთვის დროს დაგითმობთ. კეთილი, მადლობთ. მე ვფიქრობ, ეს არის უმნიშვნელოვანესი ფუნქცია თავისთავად. რატომღაც იგულისხმება, რომ გინდა თუ არა ომიანობის შემთხვევაში შევა ძალაში ეს ფუნქცია. მერთმა გვაშოროს ომი, კიდევ და არ გვაკლდა მთელი ამ წლების მანძილზე, მაგრამ მშვიდობიანობის დროს, რაც იმედი მაქვს შენარჩუნებული იქნება, პრეზიდენტს შეუძლია ყოველდღიურად იზრუნოს არმიისათვის. აქტიური მონაწილეობა მიიღოს საერთოდ არმიის დანიშნულების, ჩვენი არმიის, ხო? ეს პატარა ქვეყნის არმია, მას თავისი ამოცანები აქვს და ამ მხრივ არის ძალიან კარგი მაგალითი ჩვენი დაახლოებით, ჩვენი შეფარდების ქვეყნების. და მათი გამოცდილება, იგივე დანიის, მაგალითად შვეიცარიის, ანუ როგორ უნდა კომპლექტებოდეს ჯარი, როგორ უნდა იწვრთნებოდეს, რა ორიენტირებს ისახავდეს, თქვათ, გაწვევა, მე ვთვლი, რომ საყოველთაო გაწვევა უნდა იყოს 6 თვიანი ყველასთვის გაუკლებლივ, თუ ვინმეს რელიგიური მოსაზრებები უშლის ხელს, ამისი ალტერნატიული სამსახურებიც არის და უნდა იყოს სპეციალიზებული ნაწილები და ეს შეხამება ჩვენ საშუალებას მოგცემს ერთის მხრივ მოსახლეობა მზად იყოს, ტონუსში იყოს, მამაკაციც და ქალბატონების თუ გადაწყვეტენ და ღმერთმა უქნას რამე მოხდეს, წარმოდგენა მაინც ექნება სამხედრო საქმეზე. რეზერვისტების სისტემა უნდა იყოს სულ სხვა სახის, ვიდრე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის დროს იყო და სამწუხაროდ სწორედ იმ 2008 წლის ომის დროს რეზერვისტების დაბნეულობამ და მათმა მიტოვებამ წარმოშვა ქაოსი და ხალხში განცდა, რომ ჯარი თითქოს უკან იხევს. ამიტომ სერიოზული სამუშაო აქვს მას თეორიულიც და მერთმან შორის ალბათ პრაქტიკულიც, როცა ჩამოკრავს თუ ჩამოკრა ასეთმა ზარმა. მე მგონია, რომ ამ მიმართულებით ასე თუ ისე სწორად ვითარდება ყველაფერი. ამას უნდა დახვეწა საბოლოო მიცემა 1-20-30 წლიანი სტრატეგიის შემუშავება და იმ სტრატეგიის მიხედვით საქმიანობის გაჩაღება, რა თქმა უნდა, შესაბამის იგივე სამინისტროსთან, იგივე გენშტაბთან ერთად. დიდი მადლობა ბატონ გელა. თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? პრეზიდენტი მაღალი ლეგიტიმაციის მქონე პოლიტიკური ფიგურაა, ასე რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გაგება იმისა, რომ მისი უფლებამოსილება მაქსიმალურად შეზღუდულია. როგორც სამხედრო ძალების უსაფრთხოების თვალსაზრისით, უპირველესი და უმთავრესი მისი გასტარებელი ღონისძიება იქნება, მაგრამ უნდა იცოდეს, რომელი სახელმწიფოს უпроსტად რომელი საზღვრების ფარგლებში არის მისი სახელმწიფო. ამიტომ დაუყოვნებლივ უნდა ჩატარდეს სახელმწიფო საზღვრების ინვენტარიზაცია. ამის შემდეგ დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს ყველა საერთაშორისო ხელშეკრულების რევიზია, რომელიც 92 წლის შემდეგ იქნა გაფორმებული. არმია უნდა იქნეს გადაყვანილი კადრირებულ პრინციპზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ოფიცერთა კორპუსი, რომელიც მოქმედია ამჟამად, ხოლო პირადი შემადგენლობა გამონთავისუფლდეს. დაზოგელი ტანკები უნდა მიმართული იქნეს უმცროს მეთაურთა და სერჟანტთა მომზადებისათვის. ამ უფროს ოფიცერთა და უმცროს მეთაურთა მომზადებისათვის. ხოლო რეზერვის მომზადება ჩვენ გვაქვს ამისი სპეციალური პროგრამა, უნდა წარიმართოს განსაკუთრებული მოქმედებით. შესაბამისად, უნდა ამოქმედდეს სამხედრო მრეწველობა. დაუყოვნებლივ ამას დრო არ ჭირდება. ჩვენ საერთნოტის რეჟიმში ვიმყოფებით დღეს და როცა ქვეყნის ტერიტორიის 20%-ზე მეტი ოკუპირებულია, თუ მარტო იმით შემოვიფარგლებით, რაც 91 წელს გვერგო, ხოლო დანარჩენი კიდე საკითხავია.
ფაქტიურად საგანგებო პირობებში ვიმყოფებით ჩვენ და ამდენად დროს გაწელვა აღარ შეიძლება. პრეზიდენტი დაუყოვნებელი უნდა შეუდგეს თავისი ფუნქციის შესრულებას როგორც მთავარსარდალი და ეს მშვიდობიანი გარემო არ აქვს ჩვენ. შესაბამისად უნდა გაძლიერდეს პატრიოტული აღზრდა ახალგაზრდების, რაც საკმაოდ დაკიდნებულია. ამისთვის უნდა შეიქმნას სამხედრო ლიცეუმის სკოლები, სადაც დებაყოფლობით, რა თქმა უნდა, ნიჭიერ ბავშვთა მომზადება უნდა მოხდეს. მოკლედ, ამისი ნათელი მაგალითი გვაქვს ჩვენ ისრაელი, რომელმაც უძიმეს სიტუაციაში, ასე პატარა ქვეყანამ შეძლო თავისი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. საქართველოს გააჩნია ამის პოტენციალი და რაც ყველაზე მთავარია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ უნდა მაქსიმალური ძალა მივმართოთ, რომ დემოგრაფიული ვითარება ქვეყნის გამოვასწოროთ. ეს კატასტროფული ვითარება გვაქვს ამ შემთხვევაში. ამ მიზნით საჭირო იქნება დაუყოვნებლივ შეტანილი იქნას კონსტიტუციაში მუხლი მოქალაქეობის შესახებ, სადაც ჩაიწერება ეთნიკური ქართველი, რომლის დედა ან მამა ქართველია, ითვლება საქართველოს მოქალაქედ, სადაც აღარ ცხოვრობს. დიდი მადლობა. ბატონო ვახტანგ, თქვენი 2 წუთი და თქვენი მოსაზრება იმის შესახებ, თუ როგორ ხედავთ პრეზიდენტის ამ სტატუსს და რა არის თქვენი მიზანი, როგორც შესაძლო მთავარსარდალის. პრეზიდენტი მაღალი ლეგიტიმაციის მქონე იქნება თავისთავად, ეს არჩეული იქნება ხალხის მიერ. მას ექნება დიდი მანდატი ძალიან, იმის გამო რომ მას არაფერი შეუძლიეს არ იქნება მართალი და სწორი. როგორც მთავარსარდალი ჩვენ ახლა ვიმყოფებით საომარ მდგომარეობაში. ჩვენი 20% დაკარგულია. ჯარში ყველაფერი კარგად არ აგვაქვს. ამიტომ ყველაზე უპრიანი იქნება ჩვენ გადავიდეთ პროფესიულ ჯარზე და ყურადღება მივაქციოთ ახალგაზრდების მომზადებას ნებისმიერ მდგომარეობაში, რა შეიძლება ჩავარდეს ქვეყანა, რომ დანარჩენი რეზერვი მსადყოფნაში იყოს. იცი არა როგორც 2008-ში მოხდა, ასე პატრონს ვერ ცნობდა ვინ რეზერვი იყო, ვინ რა იყო, ვინ სტად იყო, ესე არა. რეზერვი უნდა იყოს სრულიად მსადყოფნაში, თავისი ხელმძღვანელობით, თავისი იარაღით, თავის ფორმით, თავის ყველა ატრიბუტით, რაც მას შეიძლება ამ მდგომარეობაში კონდეს და მომზადებული უნდა იყოს ყველაფრისთვის. ამიტომ მე პროფესიულ ჯარს და რეზერვს უფრო მივაქცევდი ყურადღებას და პლუს დაფინანსება, რომელიც აუცილებელი არის ჯარისათვის, უნდა იყოს გამოყოფილი, უნდა იყოს მეტი, ვინმე დღეს არის. კაცმა არ იცის ბიუჯეტიდან სად მიდის, რა მიდის და რამდენი რისთვის ეხარჯება უაზროდ და ჩვენ მას ვერსეთი ვერ ვხედავთ. ქვეყანა ესე მდგომარეობაშია. ხედავთ რა ხდება 400-ში, დგას მტერი, ოკუპანტი და ჩვენ არ აგვაქვს საშუალება არაფრის, რომ თავს და ხალხს ყურადღება მივაქციოთ, პარავენ, მტაცებენ ამ ხალხს თავიანთი ეზოებიდან. ამიტომ საჭირო არის პროფესიული ჯარი თავისი სპეც შემადგენლობით, რომელიც უზრუნველყოფს ხალხის თუ პოლიცია უზრუნველყოფს ჯარო მაინც კნას ეს რა. ამიტომ პროფესიული ჯარია საჭირო. მადლობთ. ბატონო, გადავიდეთ შემდეგ რაუნდზე კითხვების. შემდეგი თემა ეხება საგარეო პოლიტიკას. პრეზიდენტი წარმოადგენს საქართველოს საგარეო ურთიერთობებში. ეს კონსტიტუციით არის განსაზღვრული. რას მიიჩნევთ თქვენ ჩვენი ქვეყნის მთავარ საგარეო პოლიტიკურ გამოწვევად და იმ დროს, როდესაც პრეზიდენტი ამ შემთხვევაში არის იმ პოლიტიკის წარმომადგენელი, რომელსაც შეიმუშავებს ხელისუფლება მართველ გუნდთან ერთად პარლამენტში და თუ თქვა თქვენი ხედვა განსხვავდება მართველი გუნდის ხედვისგან საგარეო პოლიტიკაში, როგორ აპირებთ თქვენი ხედვის თქვათ გატარებას ან თანამშრომლობას ხელისუფლებასთან? ბატონ გელა, თქვენგან უნდა დავიწყოთ ეს რაუნდი, 2 წუთი გაქვთ ამისთვის. თქვენ საგარეო პოლიტიკის მიმართულებით ვსვათ კითხვას. მე გაქცევთ პასუხს ლორდი პარლამენტონის სიტყვებით. სახელმწიფოს არ უნდა გყავდეს მუდმივი მტრები და არ უნდა გყავდეს მუდმივი მეგობრები. მას უნდა გქონდეს მუდმივი ინტერესები. არაერთჯერ გითქვას მე, რომ ერთერთი წარსული პოლიტიკური ლიდერებისგან მე ვერ მოვისმინე რა არის ჩვენი სახელმწიფოს მუდმივი ინტერესები. მე კი მოგახსენებთ, სახელმწიფოს მუდმივი ინტერესები არის ის, რასაც მუდმივად ედავებიან ტერიტორია, მიწა. უპირველესი, უმთავრესი ჩვენთვის უნდა იყოს ამ ტერიტორიის შენარჩუნება. დავკარგავთ ტერიტორიას, აღარ ვიქნებით ერი, ვიქნებით ეროვნება. თქვენ ამბობთ თუ მთავრობის ძირითად პოლიტიკასთან განსხვავებული წავიდა პრეზიდენტის შეხედულება. რა თქმა უნდა, ვეცდები არგუმენტირებულად დაუსაბუთო, რადგან წარმოუდგენლად მიმაჩნია მთავრობისა და პრეზიდენტის შეუთანხმებელი მოქმედება, მაგრამ თუ შევხედავ, რომ საკითხი, რომელსაც მე ვაკეთებ, მათთვის მიუღებელია და მათი არგუმენტები სუსტია, მე აუცილებლად მოვუხმობ იმ ადამიანებს,
ვისი მეშვეობითაც ვარ არჩეული. რატომ ვამბობთ, რომ მაღალი პოლიტიკური ლეგიტიმაციის არის პრეზიდენტი, ეს ერთადერთი შემთხვევა, როცა პრეზიდენტი ხალხის მიერ არის. დღეს ემთხვევა თქვენი და მათი ხედვები ერთმანეთს. ბატონო? დღეს თუ ემთხვევა თქვენი და მათი ხედვები ერთმანეთს საგარეო პოლიტიკაში. აი თუნდაც იმაში, რომ მე გითხარით თქვენ, არ აყავს მუდმივი მტრები, არ აყავს მუდმივი მეგობრები, აქვს მუდმივი ინტერესები. სახელმწიფო ხელისუფლების დღევანდელი მმართველები ასე საქმის წარუდგებიან, მაგრამ ერთადერთი რის გამოც მე ამ შემთხვევაში აგრესიული ოპონენტი არა ვარ მათი, მესმის, რომ მათ უბრალოდ არ იციან, არ ესმის, ქვეყანაში მართავს ტაქტიკური დონე, როცა სტრატეგიული და ოპერატიული დონე მონაწილეობას არ ღეულობს ქვეყნის მართვაში. შესაბამისად არც მოეთხოვებათ მეტი, თუმცა აქვე მინდა დავძინო, მოქმედება ანუ მოქმედობა, რომელსაც ძიმე შედეგი მოსდევს, დანაშაულია. ეს კარგად უნდა გააცნობიოს მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირებმა და ასე რომ თქვა იმისა, რომ არ ვიცი, შემეშალა, ამ შემთხვევაში არ მუშაობს. თქვენ ცოტა დრო დაგჭირთ და მე შემიძლია ნახევარწუთი დაგიბი. რას ფიქრობთ ნატოში ინტეგრაციაზე და ევროკავშირში ინტეგრაციასთან დაკავშირებით? თუ შეიძლება რომ ნახევარწუთი უკვე ძალიან დიდი დრო გავიდა ამ ინტეგრაციის პროცესების მიმდინარეობასთან დაკავშირებით და მე უკვე სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რომ ეს შეიძლება მოხდეს. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ უკვე ცალმხრივად ორმხრივი შეთანხმების პოზიციაზე გაეს ამერიკის შეერთებული შტატები, ეჭვი გამიჩნდა იმისა, რომ ნატო ამ შემთხვევაში ჩვენ თავის რეალურ წევრად არ გაგვიხილავს. ყოველ შემთხვევაში მე ყველასთან თანამშრომლობას მივიჩნდა მიზან შეწოვილად, რაც ჩვენ ქვეყანას გამოადგება. დიდი მადლობა ბატონ გელა. ბატონ ვახტანგ, თქვენი ხედვა საგარეო პოლიტიკის რას მიიჩნევთ? თქვენ გამოწვევათ და თქვენი ხედვებისა და თქვათ მართველი გუნდის ხედვები რამდენად ემთხვევა ერთმანეთს, იმიტომ რომ მართველი გუნდი განსაზღვრავს პოლიტიკას, რომელსაც შემდეგ პრეზიდენტი უნდა წარმოადგენდეს ამ კონსტიტუციით. ნუ ახლა ხედვები, რომელიც მართველ გუნდს აქვს და ჩვენს ხელისუფლებას, აი ამ ხედვებით საგარეო პოლიტიკა რა დღესია ვხედავთ, ხო? საქართველოს პოლიტიკური რუკიდან თითქმის გამკრალია. არც ერთი სერიოზული განცხადება, არც ევროპიდან და არც ამერიკის შეერთებული შტატებიდან არ ისმის. ტრამპმა ერთადერთი მოგვიწონა ვიზუალი დარბაში, რა კარგი ქართველების ზიან და რა სიმპათიურები არიან და ეგ იყო ახტაცების ერთადერთი საფუძველი იმისა, რომ ჩვენს ხელისუფლებას ეთქვა თურმე რა კარგი ჩაცმული ყოფილან ქართველები იქ იმ დარბაში. სხვა ვერაფერი მოვისმინე. ძალიან დიდი ალბათ ძალისხმევაა საჭირო იმისათვის, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები და ის მეგობარი ქვეყნები შემოვატრიალოთ და ქვეყანისთვის საჭირო საქმე ვაკეთებინოთ და მე რა მაქვს ხედველობაში. რუსეთი არის ერთადერთი გამსაზღვრელი იმ პოლიტიკის რა პოლიტიკას ეს ქვეყანაში არის და სამწუხაროდ. ისინი გვივლებენ ხაზებს. სად უნდა გადავაადგილდეთ და სად არა. ისინი არიან კარნახებელი სამწუხაროდ იმისა, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ. გავჩერდეთ, ვიჩხუბოთ, ვიყვიროთ თუ რა გავაკეთოთ. ამიტომ არის საჭირო სწორი დაბალანსებული პოლიტიკა. ამიტომ არის საჭირო რომ ყველა შენი მეგობარი იყოს მზად იმისათვის, რომ შენთან ერთად რუსეთს გააგებინოს, მოახდინოს მის რუსეთის მიმართ ზეწოლა იმაზე, რომ დაიხიოს რუსეთმა უკან და ეს მავთუხლართები თითო ეზოებში რომ ტარდება, შეეშვას აი ამ მისთვის ასე ვთქვათ მიღებულ და ჩვენთვის მიუღებელ პოლიტიკას. აი ეს იქნება ძირითადად. დიდი მადლობა ბატონ ვახტანგ. ბატონ აკაკი, თქვენც იგივე კითხვას დაგისვავთ. გესმით ალბათ რატომ ვაპირისპირებ ამ შემთხვევაში თქვენს პოზიციას, ხელისუფლების პოზიციასთან მინიმუმ თითქმის 2 წელი მოგიწევთ იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტი გახდებით იმ მართლ გუნდთან თანამშრომლობა საგარეო პოლიტიკაში, რომელიც ახლა მართავს ქვეყანას. გთხოვთ 2 წუთი. მე ვფიქრობ ძირითადად იგივე საგარეო პოლიტიკაში და თავდაცვაში სწორი ხაზი ხორციელდება, ეს უნდა ვთქვა. შეიძლება ახლა რადგან ოპოზიციაში ვარ, ამიტომ კრიტიკაში ჩავუდგე. ეს ნელია, ოღონდ და არა აქტიური სამწუხაროდ, მაგრამ სტრატეგიული გეზის თვალსაზრისით სწორია, იმიტომ რომ ევროატლანტიკური სივრცე ეს სახელწოდება სინამდვილეში მიიღბავს ქრისტიანულ ცივილიზაციას, ხო? ატლანტიკის აღმოსავლეთით, დასავლეთით ქრისტიანული სამყარო მდებარეობს და ის ერთიანია. არა მარტო სამხედრო თვალსაზრისით, არამედ პოლიტიკურად და რაც თავია კულტურულად. და ჩვენ ამდენად ვართ მისი წევრები, თქვათ გეოგრაფიულად ჩვენი მისი განაპირა ბურჯი ვიყავით ასეთ თვლიდან შუა საუკუნეებში, ჯერ კიდევ იგივე ევროპელები. ამიტომ მე მგონია რომ ეს პოლიტიკა უნდა გააქტიურდეს.
რაც შეეხება სხვა პრეზიდენტს, ახლა ჩვენი მეზობლებთან უნდა იყოს ძალიან მჭიდრო კონტაქტი. ჩვენ აი პერიოდული შეხვედრები გვაქვს, გეგონება შორეული ქვეყნები იყოს აზერბაიჯანი, სომხეთი, ან კიდეც თურქეთი. რუსებს რაც შეეხებათ, მე მგონია და წინაზეც მოგახსენეთ, რომ პრეზიდენტი უნდა გახდეს ინიციატორი აი აფხაზეთთანაც ხინვალთან დაკავშირებით იმის მსგავსი ფორმატის შექმნის, როგორც არის მინსკის ფორმატი. ოღონდ შემადგენლობა ალბათ სასურველია შეერთებული შტატების მონაწილეობით. იცით რა, ნატოს წევრობა ეს მარტო ჩვენ არ გვჭირდება, მათაც სჭირდებათ, ამიტომ ერთხელ იქნება თუ ამდრე თუ მალე ეს მოხდება, აი როგორც ასე ევროასოცირება, ხო? ყირიმმა მოიტანა. ისინი გადაწყვეტენ ამას გარკვეული კრიზისის დროს. ჩვენ უნდა ვიყოთ ამ ტიპის ქვეყანა. დასავლური ტიპის, დემოკრატიული, თავისუფალი, განვითარებული ეკონომიკით, თავდაცვისუნარიანი ქვეყანა უნდა ვიყოთ და პრობლემები ჩვენ არ გვექნება თანდათანობით. არის რუსეთის პრობლემა, ისინიც ამას ანგარიშს უწევენ და როგორც მათი მოკავშირე ამ შემთხვევაში უფრო მოგხმარებიან, ვიდრე თქვა განზე მდგომი, რომელიც აი თითქოს ორს შორის თამაშობს. ბალანსი იყო და დიდი მადლობა ბატონებო. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თუ გაგიჩნდებათ საოპონირო თქვენს ოპონენტთან, შეგიძლიათ შემომეხმიანოთ და ჩვენ ამ საკითხს სანამ კითხვებზე გადავალთ, მანამდე გულისხმობ ამას ყველაფერს. შემდეგი საკითხი, რომელსაც უნდა შევეხოთ აუცილებლად, გულისხმობ იმას, რომ პრეზიდენტს მიუხედავად იმისა, რომ აქვს გარკვეული უფლებამოსილებები შეზღუდული ამ კონსტიტუციით, მით უმეტეს იმ კონსტიტუციით, რომელიც ახლა შევა ძალაში, მას შემდეგ რაც ახლად არჩეული პრეზიდენტი დადებს ფიცს, ის კიდევ უფრო შემცირებულია ვიდრე ახლანდელი. მაინც აქვს მნიშვნელოვანი პოლიტიკური პლატფორმა. მას ეს პოლიტიკური პლატფორმა სხვადასხვა მიზნით შეუძლია გამოიყენოს. რაში გამოიყენებთ თქვენ ამ პლატფორმას? რას განახორციელებთ ამ პლატფორმის გამოყენებით? ბატონო ვახტანგ, თქვენგან უნდა დავიწყოთ, თქვენი 2 წუთი. გარდა საერთაშორისო ურთიერთობებისა, ამას აუცილებლად გამოვიყენებთ იმ ჩემს გავლენებს, ჩემს გავლენას უბრალოდ ჩემს სურვილებს დავარქმევდი უფრო იმაში, რომ ჩვენი ქვეყნიდან გასული ქალბატონები, დედები ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ დავაბრუნო თავის შვილებთან და თავის ოჯახებში. ამისათვის კარგად მესმის მე რა არის საჭირო. ამისათვის ის არა არის საჭირო, რომ რომელიღაც ევროპის, რომელიღაც ქვეყნის პრემიერს ან კანცლერს მოსთხოვო, რომ იქ მან ლეგალურად აცხოვროს შენი მოსახლეობა, შენი მოქალაქეები. მე მას მოვთხოვდი დახმარებას სამუშაო ადგილების შექმნაზე ჩემს ქვეყანაში. მე მას მოვთხოვდი გარკვეულ წილ ბაზარს თავიანთ ქვეყანაში. იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში დამზადებული პროდუქცია ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მოთხოვნით არ გამოირჩევა, მე ხარხზე არ მაქვს ლაპარაკი. არავის არ ჭირდება. ამიტომ მოვთხოვდი მე მას, რომ რაღაც კონკრეტული ვთხოვდი უბრალოდ კონკრეტული რაღაც ბაზარი მოეცა ჩვენი ქვეყნისთვის. გამომდინარე აქედან, ეს იქნება ჩემი პირველი დიდი ნაბიჯი იმისკენ, რომ ქართული საქართველოში ოჯახები დაუბრუნდნენ თავის საღმდგომარეობას. სამწუხაროდ დღეს ამას ვერ ხედავთ, ბავშვები იზრდებიან დედის გარეშე. უკვე ძალიან ბევრი გაიზარდა, გაუცხოვებულები არიან დედების შვილებთან, მეუღლეებთან და ასე შემდეგ. აი ეს არის ყველაზე მტკივნეული არა მარტო ჩემთვის, არამედ ალბათ დამეწმუნებით და ყველასთვის. პირველი ნაბიჯები რაც იქნება გადადგმული, იქნება აქეთკენ საგარეო, ჩვენი ქვეყნის სიმშვიდისათვის და მეორე ქალბატონების დასაბრუნებლად. დიდი მადლობა. ბატონო აკაკი, თქვენ რაში გამოიყენებთ პრეზიდენტის მანდატს? გარდა იმისა, რაც თქვენ ბრძანეთ უკვე, ხო, საგარეო პოლიტიკა და თავდაცვის თავრასარდალი, სხვაგან მას დიდი თითქოს ბერკეტები არ აქვს, მაგრამ მას შეუძლია საზოგადო მოღვაწის დონეზე გაცილებით მაღალი ტრიბუნიდან და გაცილებით მეტი, თქვათ, სახელმწიფო ავტორიტეტით მოსილმა აწარმოოს კამპანია მაგალითად მარიხუანასთან დაკავშირებით. პროპაგანდისტი კი არ იყოს მარიხუანას კულტივირების და მოყვანის და გასაღების ამ ქვეყანაში.
არამედ პირიქით, ჩვენი ეკლესია არ წარმოადგენს საკანონმდებლო ორგანოს, მაგრამ მას თავის პოზიცია აქვს და ამას ანგარიშს ჩვენი ხალხი და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთაც ბევრი უწევს ანგარიშს. ამიტომ მას შეუძლია ესეთი ტიპის თემები, აი მიწის გაყიდვა ვთქვათ, ხო? შეიძლება თუ არა ამ ტიპის პროპაგანდაში ის უნდა მონაწილეობდეს იმ პოზიციიდან, რაც მას აქვს. რა თქმა უნდა, მას არ უნდა ქონდეს ახლა აგრესიული ხასიათი. მას შეუძლია თავისი ფონდის მეშვეობით, ხო, ქართული კულტურის წახალისება, მისი გარკვეული მიმართულებების, ჩავარდნილის ამოწევა, ვთქვათ, წახალისებებით, პრემიებით, დაწინაურებლის კიდევ უფრო წახალისება, განათლების სფეროში შეუძლია, მე ვთვლი, ბევრი რამ, ძალიან. შეუძლია იგივე კონტაქტში იყოს გამოდმებულში განათლების სამინისტროსთან, პირდაპირ უშუალოდ თუ უმაღლეს თუ საშუალო სასწავლებლებთან და ყოველწლიური არსი იყოს მისგან იგივე პრემიების სახით დაჯილდოება წარჩინებული მასწავლებლების თუ მოსწავლეების, გნებავთ სტუდენტის, გნებავთ პროფესორის. შეუძლია მას ეს. ის უნდა იყოს საზოგადოებრივად აქტიური. ძალიან. ის უნდა იყოს კონტაქტში ხალხთან. შესაძლებელია სავსებით დღეში 10 კაცს რო შეხვდე, ეს ის რაოდენობაა, რომ გარკვეულ წარმოდგენას შენ შეიქმნი ხალხს რა აწუხებს. და თუ შეგიძლია კიდეც მიეხმარები, ყოველ შემთხვევაში ამ ტიპის გულშემატკივარს რაღაცა გავლენა ექნება თუ კაც გაჭირვება ადგას. შეუძლია ბევრი, ოღონდ ვიმეორებ. გარკვეული საზოგადოებრივი პოზიციებიდან რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. ბატონ გელა, თქვენ რაში იყენებთ პრეზიდენტის თელიამ საარჩევნო კამპანიის მანძილზე უსმენ გულდასმით პრეზიდენტობის კანდიდატებს და ვფიქრობ, რომ ბევრი მათგანი თითქმის ყველა ძალიან საინტერესო წინადადებას აყენებს და წარმოიდგინეთ თქვენ მათ რომ მიეცეს ამ წინადადების რეალიზაციის საშუალება, რაოდენობის სასიკეთო საქმე წაადგება ქვეყანას. ამიტომ პირველივე დღეს შევქმნი პრეზიდენტის საკონსულტაციო საბჭოს. ლეგიტიმურს, რა თქმა უნდა, და შევთავაზე პრეზიდენტობის ყველა კანდიდატს დაიკავოს პრეზიდენტის გარშემო, აი ამ საბჭოში თავისი ადგილი და გადავითაროს თავისი პროგრამები. ამის შემდეგ დაუყოვნებლივ აუცილებლად მოვთხოვ პარლამენტს ვეტოს დავადებ კანონს მიწების პრივატიზაციის შესახებ. მიწები აღარ უნდა გაიყიდოს, უნდა შეჩერდეს მანამ სანამ აფხაზეთის ცხინვალის მონაკვეთები არ იქნება საქართველოს ფარგლებში შემოტანილი. რა თქმა უნდა, კერძო საკუთრება ხელშეუხებელია, ჩვენ მათ ვერავის ვერაფერს ვერ ჩამოვართვევთ, მაგრამ მიწის გაყიდვის შემდეგ აუცილებლად მაღალ მარჟას დავაკისებ გადასახადებისას მიწებზე, რომლებსაც ჰექტარობით, ესე იგი 5 ჰექტარის ზემოთკენ ყველა მიწის ფართობზე. რაც თავისთავად შევუქმნით მათ პრობლემას და გამოწყინის უფლება მხოლოდ სახელმწიფოს ექნება. აუცილებლად დავადებ ვეტოს კონვენციის ხელმოწერის საკითხთან დაკავშირებით, ეს რამდენი მაქვს ამის უფლება იურისტული კონსულტაციას გავივლი ლტოლვილთა შესახებ. საქართველოს ერთადერთი ქვეყანაა, რომელიც 93 წელს ლტოლვილთა კონვენციას ყოველგვარი დათქმის გარეშე მიეერთდა და შედეგით სახეზია, რაც ჩვენთან არის დღეს. შესაბამისად, პრეზიდენტის ფონდის თანხები მთლიანად მიმართული იქნება მეცნიერებათა აკადემიისაკენ. რა თქმა უნდა, მას უკვე აღარ აყავს ეს ინსტიტუტები, რომლებსაც დარგობრივი განვითარება უნდა უზრუნველყოთ, მაგრამ შეიქმნება სამეცნიერო ცენტრები, რომლებიც იმუშავებენ ქვეყნის ეკონომიკური განვითარების 5 წლიან, 10 წლიან, 15 წლიან და 25 წლიან პროგრამებზე. ეს იქნება ძირითადი პრინციპები, ძირითადი მიმართულება. შესაბამისად, მნიშვნელოვან ყურადღებას მივაქცევ ვეტერანთა საკითხებს და კატეგორიულად დავაყენებ საკითხს მოქმედებაში შემოვიდეს კანონი სახელმწიფოს საზღვრის შესახებ, რომლის ძალითაც 500 მეტრიანი ზოლის სახელმწიფოს საზღვრის ხელშეუხებელი და მისი პრივატიზაციაში გადაცემა დაუშვებელია. ამის შემდეგ აქ მოხდება სასაზღვრო დასახლებების ფორმირება კიბუცების მსგავსად და ეს იქნება ერთადერთი მთავარი კომპონენტი, რომლითაც გაძლიერდება როგორც სოციალური, ისე დემოგრაფიული დიახ, ბატონ გელა, რამდენადაც ვიცი, ძალაში არსებულ კანონებს ვეტოს ვერ დაადებთ. მე აქ შეიძლება არასწორად ვიხმარე ტერმინი, მაგრამ შევა ინიციატივით, რომ განხილული იქნას ეს საკითხები და არგუმენტირებულად დავასაბუთებ. თუმცა ახლანდელი კონსტიტუციით ინიცირების უფლებაც არ გაქვთ კანონპროექტის. არ მაქვს ინიცირება კანონპროექტის, მაგრამ მე გეუბნებით, საკითხის დაყენების უფლება ყოველთვის მექნება და არ ამგონია მოინდომას საკითხის დაყენების უფლება გექნება. მოინერებაში შესვლა პრეზიდენტთან. მადლობთ. ბატონო, მოდით გადავიდეთ რაუნდზე, როდესაც თქვენ სვავთ კითხვებს. ამ შემთხვევაში, ბატონო კაკო, თქვენ უნდა დაგითმოთ ასპარეზი, თქვენს რომელიმე ოპონენტს, ან თუ გნებავთ ორივეს ერთადაც შეგვიძლია, იქიდან გამომდინარე, 8-ნი არ ვართ და მხოლოდ 3-ნი ვართ, გვაძლევს დრო ამის შესაძლებლობას. თუ გნებავთ ორივეს ერთად შეგიძლიათ დაუსვათ კითხვა, თუ გაქვთ ასეთი. კითხვისთვის 30 წამი გაქვთ. კეთილი ბატონ გელასთან, საზღვრებთან დაკავშირებით არის აბსოლუტურად მართალი, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთადერთი საზღვარი თურქებთან და აი რა შეუძლია მაინც მე კი მაქვს ვიცი დაახლოებით თქვენი და მინდა რომ საინტერესო იქნება ჩვენი
მომრჩევლისთვის თქვენი მოსაზრებების საზღვრებთან დაკავშირებით. ძალიან ვერიდები მე ხელისუფლების ოპონირებას და აგრესიულ კრიტიკას ხელისუფლებისას, ვინაიდან მიმაჩნია რომ ახლა აღარ არის დრო ერთმანეთის კინკლაობის, მაგრამ ის რაც თურქეთის საზღვარზე ხდება, ყოველგვარ კრიტიკას მოკლებულია, ვეღარ უძლებს ვეღარაფერს. ბატონებო, მე არ ვიცი რა დავარქვა ამას, როდესაც საკონსტიტუციო უფლებას არღვევს პრემიერი და თავისი გადაწყვეტილებით კონსტიტუციით პარლამენტს აქვს მხოლოდ ამის უფლება 6 ჰექტარ მიწის ფართობს თურქეთის საზღვარზე მდინარე ჭოროხთან უთმოს მოპირდაპირე მხარეს თითქოს და მდინარე კალაპოტი დაარღვიაო. მე ახლა არ მაქვს იმის დრო ალბათ აქვს და საერთაშორისო სამართლით სასაზღვრო მდინარეზე ხორვატიაზე გადის საზღვარი სულ რომ დაიკარგოს ეს მდინარე იქიდან საზღვარი რჩება ხელუხლებელი თურქეთთან ეს საზღვარი სწორედ ასე არის გაფორმებული. ჩვენ ასეთივე სიბირყვა ჩავიდინეთ ლალვალის ქედზე სადაც კონდონი მიურცელდებოდა და ორივე მხარეს შეგვეძლო მისი გამოყენება. ხუჯაბის მონასტერი დღეს ჩვენ სივრცეში აღარ იმყოფება. არც არავინ ამცემს ამაზე პასუხს და ყველაზე კრიტიკული რაც არის დღეს საქართველოში არსებობს კიდევ არსებობს თურმე გავიგე სახელმწიფო სადელიმიტაციო კომისია რომელიც ანგარიშის 2013 წლიდან არავის მოусმენია. ეს არის კატასტროფა ბატონებო. ქვეყანას ასე მიგდებული ქონდეს თავის საზღვრები წარმოუდგენელია და აქვე მინდა დავუმატო. შემოვიდნენ წინააღმდეგებით რომ რუკაზე მიცვლება შეიტას მიეცემა პასუხისგებაში ხო? ბატონებო ჩვენ ამ დანაშაულს თვითონ ჩავდივართ ვერც ერთ რუკას ვერ მაჩვენებთ სადაც სახელმწიფოს ტერიტორიული წყლები კონტინენტური შელფი და განსაკუთრებული ეკონომიკური ზონა იყოს მონიშნული ყველგან რუკის განმარტებითი არის არადა ეს ერთადერთი მთავარია რომლის ძალითაც ჩვენ მსოფლიო საზოგადოება ანგარიშს გვიწევს მიდის კატასტროფული ძარცვა ზღვის ბიორესურსების და კაციშვილი ამაზე ხმას არ იღებს ოდესმე მოგისმენია თქვენ ვინმესგან ამ თემაზე საუბარი ასე რომ სიტუაცია არის ძალიან რადიკალურად მძიმე და ამ საკითხის მოგვარება შეიძლება მხოლოდ პროფესიული და საფუძვლიანი მიდგომით და მე მაქვს იმედი რომ არჩევნების შემდეგ ჩვენ ამ თემას გავაგრძელებთ. ბატონო, თქვენ გაქვთ ერთი წუთი იმისთვის რომ გამოეხმაუროთ. მე ვთვლი რომ აბსოლუტურად სწორია რაც ბრძანა ბატონმა გელამ, მაგრამ კეთილგანწყობილი მოლაპარაკების პირობებში, ხო, ამ სამ მეზობელთან, აღმოსავლეთ აზერბაიჯანის, სომხეთთან, თურქეთთან და პრინციპული პოზიციიდან ეს თავსებადია სხვათა შორის, რომ კეთილგანწყობილიც იყო და პრინციპულიც. ეს ჩვენში გონიათ რატომღაც რომ ან უნდა იყო ელაქუცებოდი, ანუ რაღაცა უსაფუძვლოდ ედიდგულებოდეს. სადიდგულო ახლა არაფერი არ აქვს. შეიძლება შვიდადაც წნარად გავყვეთ ამას. იგივე ხუჯაბის მონასტერი, სადაც ლაშას პორტრეტი გახავთ შემონახული, იგივე დავით გარეჯი, სადაც ასევე ჩვენი მეფეები ხატია და ალბანელი მეფეები არიანო, ჩვენი აზერბაიჯანელი მეგობრები გვეუბნებიან. ეს იყო ბოლშევიზმის გადმონაშთია და თუ მას ვებძვით, ეს ამბები უნდა მოხსნათ. თურქეთმა უბრალოდ დააფიქსირა საბჭოებთან რაც იყო ის საზღვარი და ეს მაინც აგვაქვს, მაგრამ ეს გადაცემები, გადმოცემებია. ფარვატერზე გადის, ცნობილია. საბჭოთა კავშირმა ჩინეთიც კი შეთანხმდნენ, ფარვატერზე გაიყვანეს ბოლოს ის საზღვარი. მდინარის გამო დაახოცეს ერთმანეთი მაგრამ. ბატონ გელა, ხო არ გსურს დაამატოთ რამე, შემიძლია ერთი წუთი მოგცეთ. მე უბრალოდ ერთ წუთში მინდა ჩავეტიო, ბატონო აკაკი. მე უბრალოდ არ შემიძლია არ ვაღიარო ის სწორი პოლიტიკა, რომელიც 91 წელს თქვენმა მთავრობამ იმ დროს პირველმა რესპუბლიკის მთავრობამ განახორციელა საზღვრებთან დამოკიდებულებაში და ძალიან მწუხვა რომ შემდგომ აღარავინ ეს არ გაითვალისწინა სამართალმემკვიდრეები ჩვენ რომელი სახელმწიფოს ვართ დღემდე არ ვიცით ეს ამის შემდეგ და ამის შემდეგ მივიდივართ ესე ქაოსურად. ამიტომ მე გარწმუნებ თქვენ ინტერესები მუდმივი რჩება ჩვენი მეზობლების და ის რაც 1918 წელს დატრიალდა ჩვენს თავს შემდეგ 21 წელს რეალიზებული იქნა. სწორედ მიმართულებით მიდის მე კეთილსინდისგანწყობილი ვარ მათ მიმართ, მაგრამ ჩვენი პოზიცია სახელმწიფოს ინტერესები და მისი ღირსება უპირველეს ყოვლისა უნდა იყოს სათანადო სიმაღლეზე. მადლობა. ის იყო ეროვნული ხელისუფლება ბუნებრივია, იმიტომაც მოვედით ჩვენ ხელისუფლებაში, რომ გაგვეთავისუფლებინა ქვეყანა და ვიმეორებ ეროვნული სახელმწიფო ჩამოგვეყალებინებინა, აი იმ ტიპის რაც ევროპაში, აი ნაცია სახელმწიფოებს რომ უწოდებენ, ხო? ჩვენ გამოვტოვეთ ეს პერიოდი. და ამიტომ მე მგონია რომ დრო არის, ჟამი მოვა და მალე რომ აღდგეს ეს ყველაფერი და ვიმეორებ პრინციპულად მეგობრულად ველაპარაკოთ ჩვენს მეზობლებს. დიდი მადლობა ბატონ აკაკი. ბატონებო, მინდა გთხოვოთ, ჩვენ გვაქვს პრინციპი ასეთი, რომ ბოლო სიტყვას ვაძლევთ აუცილებლად კითხვის ადრესატს. ამიტომ რაღაც ეს პრინციპიც რო გავითვალისწინოთ. ბატონ გელა, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა ახლა თქვენს რომელიმე ოპონენტს დაუშვათ კითხვა. მე ორივესთან მექნება ასეთი კითხვა. თქვენ ალბათ ფლობთ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ კოლექტიური უსაფრთხოების ქოლგის ქვეშ არის ჩვენი მეზობელი ერევანი, სომხეთი. ალბათ იმასაც იცით, რომ მუდმივ წევრად დაждდა SNG-ში აზერბაიჯანი და ასევე კასპიის ეკონომიკური კავშირის წევრია. ასევე თქვენ მოგეხსენებათ, რომ თურქეთ-რუსეთს შორის გაფორმდა ხელშეკრულება პროექტის მშვიდობიანი კავკასიის მოქმედებაში მოყვანასთან დაკავშირებით. ალბათ ისიც იცით, ამ ჩამოთვლის სახელმწიფოებს რუსეთის ჩათვლით რა რაოდენობის ჯარები
ბატონ გელას დავასრულებინოთ კითხვა თუ შეიძლება. კითხვა დაგასრულებინოთ, იმიტომ თქვენი მიკროფონი გაითიშა დროის ადრესის შემდეგ. დაასრულეთ კითხვა. აი ასეთ ვითარებაში როგორ მიგაჩნიათ თქვენ არის თუ არა რეალური საფრთხე ქვეყანაში შემსაძლო არეულობის და მოუწესრიგებელი მუშაობის დაწყების შემთხვევაში მეზობელმა სახელმწიფოებმა თავის ინტერესები მოქმედებაში მოიყვანოს. დიდი მადლობა ბატონ გელა. ბატონ ვახტანგ თქვენგან დავიწყოთ და შემდეგ უკვე ბატონ. დიახ, ამაზე არის ზუსტად მე რომ საუბრობ, რომ საჭირო არის დაბალანსებული პოლიტიკა და ჩვენ მხოლოდ ერთ მხარეს არ უნდა გავხედოთ და ერთ მხარეს არ უნდა ვიყოთ კმაყოფილი, გინდაც დასავლეთი ჩავთვალოთ და გინდა ამერიკის შეერთებული შტატები. ჩვენ ირგვლივ ყავს მეზობლები. რაც ბატონმა გელამ ბრძანა ეს მისი პროფესიიდან გამომდინარე მამ დეტალებში იცის. ჩვენც ვიცით ის რაც ბატონმა გელამ ბრძანა და აიმიტომ არის რომ საუბრობ რომ ჩვენ მოგვარებული არა გვაქვს არაფერი თურქეთთან. ჩვენ მოგვარებული არაფერი არა გვაქვს ირანთან. ჩვენ მოგვარებული არაფერი არა გვაქვს არც აზერბაიჯანთან და არც სომხეთთან. სწორი ბრძანებაა სომხეთი კოლგიჩქვეშარი. ნებისმიერი მასზე არათუ რაღაც ზეგავლენა მე ფიზიკურზე არ მაქვს არის აი მე ზეგავლენა რუსეთი ისევაც აქ არის ჩვენთან არის ბატონო აგერ ყურის ძირში და ის მოქმედებაში მოვა მომენტალურად. დიახ, მომენტალურად მოქმედებაში მოვა. ამიტომ ბალანსია დასაცავი პოლიტიკაში. აი ეს ბალანსი არის ზუსტად ის რაც ჩვენ დღეს არ გვაქვს. არც ერთთან მიმართებაში არ გვაქვს. ამიტომ საჭირო არის საგარეო საქმეთა სამინისტროში ბოლოს და ბოლოს გაჩნდეს პროფესიონალი დიპლომატები, რომელთაც აქვთ იმისი უნარი რომ დაილაპარაკონ, რომელთაც გადაწყვეტაში მიიღონ მონაწილეობა რამეში. შესაძლებელია რომ ვინმე მათ არ უკარნახოს, მაგრამ თვითონ რისი ორგანო არის ეს საგარეო საქმეთა სამინისტრო, თვითონ თუ გაცნობიერებული აქვს მას რომ მას შეუძლია დიპლომატიურ ენაზე ელაპარაკოს იმ დიპლომატებს, იმ ხელისუფლებას, იმ საგარეო საქმეთა მინისტრებს, რომლებიც ჩვენი მეგობრები არიან. რომელი ერთი აკეთებს ამას? კარგია ხელის ჩამორთმევა და გაღიმება და პოზირება, მაგრამ კარგი არის, უფრო კარგი არის ის, რომ რაიმე გადაწყვეტილებას მიიღებენ და რაღაცის კოლგის ქვეშ ჩვენც აღმოჩნდებით. დღეს ჩვენ ვართ ღია, შიშვლები ვართ სუმთლიანად და გამომდინარე აქედან საჭირო არის უბრალოდ ჭკვიანი ადამიანები ყავდეს საგარეო საქმეთა სამინისტროში, განათლებული დიპლომატები. ხელისუფლებაში. ბატონო კაკი, კითხვა ორივეს მიმართ იყო და თქვენც გაძლევთ. ეს არის მოცემულობა რაც ბრძანეს ჩემმა კოლეგებმა, მაგრამ ეს არ არის ახალბიელო მოცემულობა ჩვენთვის. მოდი ვაღიაროთ, სომხეთს არჩევანი არ ქონდა პრაქტიკულად და ეხლა ცდილობს რომ არჩევანი გააკეთოს. დღევანდელი სომხეთში რაც მოხდა და სულ სხვა ტიპის ხელისუფლება მოვიდა, ძალიან ფრთხილად ცდილობს ამას და სწორსაჩვევა და მე მინდა მას წარმატებები უსურვო. აზერბაიჯანი ასე იოლად არ ჩაბარდება რუსეთს არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მამა პრეზიდენტს და შვილ პრეზიდენტსაც ესმის, რომ აი იმ დონის დოზით დამოუკიდებლობა, რაც მას მოპოვებული აქვს, არ უნდა დაითმოს არავითარ შემთხვევაში. მე მგონია, რომ აი მშვიდობიანი კავკასიის ინიციატივა ამას კი დავთანხმები, რომ ჩვენგან უნდა ყოფილიყო წესით თუ ვინმესგან უნდა ყოფილიყო და არა თქვა თურქეთისგან, რაც თავისთავად მისასალმებელია, მაგრამ ისინი თავისებურად გადაწყვეტენ ამათ, მათ თავისებურად ესმით ეს მშვიდობიანი კავკასია. მე ვიცი ერთი რამ დანამდვილებით, რომ საქართველოსთან იმდენი ქვეყნის ინტერესები იყრის თავს, დიდი და ძლიერი ქვეყნების, რომ ისინი სხვა თუ არაფერი ერთმანეთს არ დაანებებენ ამ ქვეყნის რომელიმე ერთი მათგანის მიერ მიტაცებას, უხეშად ვამბობ. ეს გნებავ ჩინეთია, შორსაა, მაგრამ ძლიერია, რეალური მსოფლიო ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ეს, ირანი გნებავთ, ეს თურქეთია, იგივე რუსეთია, შეერთებული შტატებია, ევროპა ალბათ ნაკლებად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც აი მორალის და ზნეობის და პოლიტიკის დონეზე. ჩვენ შეგვიძლია ამის გამოყენება, მაგრამ ქოლგა ისეთი, რომელმაც შეიძლება უზრუნველყოს ჩვენი უსაფრთხოება, ეს მაინც ჩრდილოატლანტიკური სივრცეა, იმიტომ რომ რუსეთის ქოლგა არ იქნება, ის იქნება ხუფი და ჩვენ ეს გამოცდილი გვაქვს. ჩვენს ისტორიაში ერთი 4-ჯერ სულ ცოტა. მე-18 საუკუნის დასაწყისიდან ვახტანგ მე-6-დან მოყოლებული, გნებავთ ერეკლე, გნებავთ 21 წელი და გნებავთ ეხლა და ბოლოს და ბოლოს ჩვენ თვალწინ უკრაინა. დაახიეს თავზე რუსეთის გარანტიით მიღებული ტერიტორიული ქვიანობა და ამერიკის და ინგლისისთან. დიდი მადლობა. ბატონ გელა, ხო არ გსურთ რომ გამოეხმაუროთ, ერთი წუთი შემიძლია მოგცეთ ამისთვის? დიდი მადლობა. ბატონ ვახტანგ, თქვენი რიგია დაუსვათ კითხვა თქვენს ოპონენტებს თუ კი ბატონო, მე ბატონებთან ორთავესთან მექნება, ეგ მე ისევ ჩემი ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე მინდა კითხვა დავსვა. ძალიან
აქტუალური გახდა დღეს თემა იმაზე, რაც გუშინ ბატონმა პუტინმა განაცხადა. ეს რითაგან არის გამოწვეული, ახლა შეიძლება ამაზე ვივარაუდოთ, მაგრამ შეშინებულს კი გავდა ისე რომ ვთქვათ, მაგრამ მან დააშინა უკრაინა, რომ მსოფლიოს გასაგონად, რომ ის ისევე მოიქცეოდა როგორც საქართველოში, რაც შეეხება ცხინვალს და დავასრულებინოთ ბატონ ვახტანგს კითხვა თუ შეიძლება. დიახ. დიახ, რაც შეეხება ცხინვალის და აფხაზეთის აღიარებას. გამომდინარე აქედან, მე არ ვიცი რა შეიძლება მოამზადოს პუტინმა უკრაინისთვის, მაგრამ ჩვენ კარგად აგვაქვს მართალი ბრძანა ბატონო აკაკიმ, მე-18 საუკუნიდან მოყოლებული საქართველოს რაკი ხელშეკრულებას არ დადო რუსეთთან, ჩავთვალოთ, რომ ყველა ფურცელი არის გაფუჭებული, იმიტომ რომ მისი შემსრულებელი ეგ არ არის. არ ვიცი, რა უნდა გავაკეთოთ, ხალხო, რა ვკნათ? ბატონო აკაკი, თქვენგან დავიწყოთ, შემდეგ ბატონ გელასთან გადავიდეთ. მე მგონია რომ მათთან მე მაქვს ამის გამოცდილება, საბჭოეთი სხვა რამე იყო და იქ ჩავედი და მომიწია ეს ბედნიერება, რომ განუცხადე 200 სლოვანი ჩვენი განაცხადი, რომ აღარ ვიქნებით მათთან ერთად. უბრალოდ საბჭოთა კავშირში, ანუ იმპერიაში, თორემ იქვე ხაზი გაუსვით, ჩვენ სულ ვამბობდით, რომ საკუთრივ რუსეთთან, როგორც სახელმწიფოსთან და მაშინ დემოკრატიისკენ სწრაფი ქვეყანა იყო ეს და მთელ მსოფლიოში პოპულარულიც კი, აი კოსტა-რიკის ნაკრებში ელცინ რამირესი ერქვა კაცს. გესმით ხო რას ნიშნავს? დაიბადა მაშინ, როცა ეს პოპულარული იყო. მაგრამ შემდეგ ეხლა სხვა ვითარება აქ აი ახსენა პუტინი. ეს გასაჭირის რიტორიკაა, რასაც პუტინი ახლა ლაპარაკობს, მათ ძალიან უჭირთ ეკონომიკურად, ეს თითქოს ასე არ შეინიშნება. ამ სანქციებს თავის შედეგები აქვს და მით უმეტეს მათ დაუმძიმებენ კიდეც. ამიტომ ისინი ვერც უკრაინას გაუბედავენ იგივეს გაკეთებას, რაც ჩვენ და ჩვენს რომ მაშინ მეტი ფხა გამოგვეჩინა და თადარიგი დაგვეჭირა და სწორად გაგვეშუქებინა ეს ყველაფერი და სწორად გვებრძოლა პროპაგანდისტულად. არც ჩვენზე დაიბანდა ხელს დასავლეთის სამწუხაროდ ევროპა ყველაზე მეტად. ნუ აქ არ ავთვლი პოლონელებს, ბალტელებს, იმ ადამიანებს, ვინც ჩამოვიდნენ აქ იგივე სარკოზის ფრანგებს, ხო? დანარჩენებზე და ეს საყვედური ისინი ერთმანეთსაც საყვედურებენ, აღიარებენ დღეს. ამიტომ მე მგონია რომ საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად და ძირითად პარტნიორთან, შეერთებულ შტატებთან ერთად შეიძლება მათთან ლაპარაკი. ეს უნდა იყოს ოფიციალური და გაცხადებული. არც მათ უნდა ქონდეთ ილუზია, არც არავის სხვას ამის თაობაზე. მე ვფიქრობ, რომ ისინი ამას ვერ შეძლებენ და უნდათ რომ მუქარით გაიტანონ თავისი. და უნდათ რომ რაღაცა გავლენა განწყობებზე მოახდინონ, რომ სამწუხაროდ შეიძლება აღმოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ჩათვლიან, რომ მაინც გამლახავენ და მოდი მე თვითონ ჩავბარდები. ასევე ვფიქრობ, ჩვენს წინაპრებს, ჩვენ ახლა აქ არ ვილაპარაკებდით. ყოველ შემთხვევაში ამ ენაზე არ ვილაპარაკებდით. რაღაც სხვა ენაზე ვილაპარაკებდით. დიდი მადლობა, ბატონ გელა, თქვენც გამოეხმაურეთ. მინდა ჩემ კოლეგებს უბრალოდ დავითახო ისინი, რომ დიპლომატიაში არის ასეთი საკითხი, ერთს ლაპარაკობენ, მეორეს ფიქრობენ და მესამეს აკეთებენ. მიზანშედეგობრივი კავშირი მოქმედებას დამდგარ შედეგს შორის შემდეგ გვაძლევს იმის საშუალებას გავსაზრდოთ თუ რა იყო იმ ნათქვამში ჩაფიქრებული. ამიტომ პუტინის სიტყვებით თუ შევაფასებთ ასეულ ვითარებას, აქვე მინდა კიდევ ერთხელ უბრალოდ თქვენს ძალიან კარგად ისტორია შეახსენოთ ფრიდრიხ რაცელი. ეს არის მე-17 საუკუნის დასაწყისი. შემდეგ ჰაუსჰოფერი და მაკინდერი თეორიები, რომლებიც დედამიწას სამ ნაწილად ყოფდნენ და პირველ ნაწილში ხატლანში მოხსენებული ჰქონდათ გერმანიის ზე ინტელექტუალური პოტენციალი, რუსეთის ზე კმარი რესურსები და იაპონიის ზე მაღალი ტექნოლოგიები, ატლანტისტები და რიმლანდი. აი, აქის დახეთ მე-17 საუკუნიდან არაფერი არ იცვლება. მიდის ატლანტისტების ზეწოლა რიმლანდზე, რომ მიუახლოვდეს სწორედ ხატლანდის რესურსებს და მის პოტენციალს. ამიტომ ის რაც ხდება მსოფლიოში, ყოველთვის უნდა ისტორიული ანალოგიების მიხედვით განვიხილოთ და მერწმუნდეთ, რომ იმპერიებს ერთიანი ხელწერათ იქნება ეს რუსეთი, იქნება ამერიკა, იქნება თურქეთი თუ ჩინეთი. ისინი თავისას აკეთებენ, ჩვენ პატრონა ქვეყნებს გვმართებს ხოლმე სწორი პოლიტიკის შერჩევა, რომ ნაკლებად დაზარალებული გამოვიდეთ იმ ვითარებიდან, რაც გარდუვალია. ჩათრევას ხშირად ჩაყოლაჟობია. დიდი მადლობა, ბატონ გელა. ბატონ ვახტანგ, ხორხსურით გამოეხმაუროთ თქვენს კოლეგებს ამ შემთხვევაში. ანუ რა უნდა გამოეხმაურო ბატონ გელა? ერთი წუთით. იმაში, რასაც თვითონ ბრძანებს, თავის თვალის წინ არის ყველაფერი ეს გავლილი, იმიტომ რომ ისეთი თანამდებობა ეკავა, რომ გაიარა მან თავის ცხოვრება იმ უბედურებასთან ერთად, რა უბედურებაზეც ჩვენ ახლა გვაქვს საუბარი. ეხლა ბატონ გელას შეხედულება იმასთან დაკავშირებით, რა გამოსავალია აქედან, მე მას ვერაფერს ვერ ასე ვთქვათ მოუძებნი ისეთ რამეს, რომელზეც მე არ შემიძლია დათანხმება და მიუხედავად ამისა მე ვიცი ბატონ გელას ასე ვთქვათ რა უნდა თქვას, რა ბევრჯერ გვისაუბრია ამ თემაზე და ვიცი რა შეხედულება აქვს და რა ვიცი აბა თუ ერთად გამოვიყვანთ აი ამ
მდგომარეობიდან ქვეყანას, ალბათ ეს იქნება თავარი მიზანი და ამოცანა ჩვენი, ალბათ ეს საბა. დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. ხომ არაფერი გაქვთ დასამატებელი ბატონებო? მე შემეთი კი ბატონო, ერთი წუთი. კი ბატონო. მე მგონია რომ თანმიმდევრული პოლიტიკა უნდა ხორციელდებოდეს, არ უნდა იცვლებოდეს ის ხშირად. და თანმიმდევრული მოქმედება გარკვეული მიმართულებით, რომელიც აი საერთო, საყოველთაო თუ არა დიდი ნაწილის მოსახლეობის კონსენსუსზეა დამყარებული, ის აუცილებლად მოიტანს შედეგს. და ვიმეორებ, ცივილიზაციურად ჩვენი ადგილი არის იქ. ჩვენ ევროპელები გეოგრაფია, შუა ევროპა კი არა ვართ, ევროპის განაპირას ჩვენი ხევსურები, თუშები და სვანები არიან და მოხევეები ევროპელები. ისინი არიან წყალგამყოფი ქედის იქით. მაგრამ ჩვენი ქვეყანა მთლიანად არის ევროპული ტიპის ქვეყანა. ევროპული ტიპის კულტურა არის ეს და ბოლოს სარწმუნოება ჩვენი, რომელსაც ემყარება კულტურები. ამიტომ შვიდად დიახ წვალებით ძნელად, მაგრამ თუ ვივლით ამ გზაზე თანმიმდევრულად, ჩვენ უსათუოდ მივახცევთ მიზანს, უსაფრთხოებას და კეთილდღეობას. დიდი მადლობა. ბატონებო, ჩვენ მოგეხსენებათ, რომ თქვენ პირველად არ ბრძანდებით, ბატონი გელა პირველად არის ჩვენს დებატებში. ამ დებატებს ვაანონსებთ ხოლმე სოციალურ ქსელში და ჩვენს ვებგვერდზე და იქიდან ვიღებთ კითხვებს. ჩვენი გვაქვს ესეთი რუბრიკა, რომ დაუსვით კითხვა თქვენს პრეზიდენტობის კანდიდატს. მე დღეს შევარჩიე რამდენიმე კითხვა, რომელიც პერსონალურად იყო თქვენს მიმართ დასმული და ამ რაუნდს ბატონი გელასგან ვიწყებთ. ბატონ გელა, თქვენს მიმართ არის ასეთი კითხვა დასმული სოციალურ ქსელში. რეალურ სამხედრო წვრთნებს ძალიან ცოტა ახალწეული გადის. როგორც თადარიგის პოლკოვნიკი, როგორ ფიქრობთ, ჭირდება თუ არა სავალდებულო სამხედრო გაწევა? გისმენთ, 2 წუთი გაქვთ ამ პასუხი. პირველად, ყოვლისა, მე ძალიან მიკვირს, რატომ არ ეძლევა პოლიტიკური შეფასება მაინც გირჩის მოწოდებას და იმ დესტრუქციულ ქმედებებს, რომელმაც მიიყვანა საქართველოს იმ დონეზე, რომ საქართველოს წელს ვერ შეასრულა გაწევის გეგმა. რაც ეხება ყველაზე მნიშვნელოვანს, სამშობლოს დაცვა, მისი ამისთვის მზადყოფილი მოქალაქის წმინდა ვალია. და თქვენ ხედავთ, რამდენმა არიდა თავი, აგრეთ წოდებული გირჩის ეპისკოპოსებად გახდომის შემდეგ სამხედრო სამსახურს თავი. რაც შეეხება სავალდებულო გაწევას. მე როდესაც მოვახსენოთ, რომ კადრილურ პრინციპზე უნდა გადავიდეთ, ეს თავისთავად გულისხმობს პირადი შემადგენლობის მნიშვნელოვან შემცირებას, მაგრამ სავალდებულო სამხედრო სამსახური უნდა დავტოვოთ. ეს არის ერთადერთი საშუალება საქართველოში მცხოვრები სხვადასხვა ეროვნების მოქალაქეობის ინტეგრაციის. რადგანაც საქართველოს სამხედრო სამსახური თითოეული მათგანის ვალი ეს მათი მოქალაქეობრივი ვალიც არის და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს მათ ბზაობას, რომ ისინი ჩემი სამშობლოს ღირსეული მოქალაქენი არიან. თორე თქვენ ხედავთ ალბათ რა ხდება, როდესაც მარიხუანის ლეგალიზაციის მხარდამჭერი მიტინგი იმართება და იქ მხოლოდ ქართველები მონაწილეობთ. ხედავთ, როდესაც გაუფთავებელი ერთმანეთის ლანძღვაგინება არის და ხელისუფლებაში მოსვლის მსურველთა კაკაფონია, მხოლოდ ჩვენ ვლანძღავთ ერთმანეთს. ხოლო ჩაიარეთ თქვენ ქვემო ქართლში და ჩაიარეთ თქვენ ახალქალაქისკენ, როგორი სატელევიზიო ანტენებია მიმართული არა თბილისისკენ, არამედ ჩვენი მეზობლების მხარეს. ეს არის იდეოლოგიური აგიტაცია. არც ერთი მათგანის შეძენის საშუალება მოჯახებს არ აქვს. ეს ანტენები მონტაჟდება სხვა სახელმწიფოს ხარჯზე და მეშვეობით. ეს ადამიანები აბსოლუტურად მიტოვებული არიან. ჩვენ ერთადერთი საშუალება, სადაც სახელმწიფოს შეუძლია ორგანიზება გააკეთოს სამხედრო სავალდებულო სამსახურში ჩვენი მოქალაქეების, ეროვნების და მიუხედავად ერთად ყოფნა არის. თუნდაც ამას სიმბოლური ხასიათი ჰქონდეს. დიდი მადლობა. ბატონ ვახტანგ, კითხვა, რომელიც ახლა უნდა დაგისვათ, ზოგადი ხასიათის არის, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ყველაფერზე ვერ ვისაუბრეთ თქვენი საპრეზიდენტო პროგრამიდან. მაინც დაგისვავთ ამ კითხვას იმისთვის, რომ თქვენ მოახდინოთ იმაზე კონცენტრირება, რაც არ გიხსენებიათ აქამდე დღევანდელ დღეს. ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში რა გეგმები გაქვთ? ასეთი კითხვა იყო თქვენს მიმართ სოციალურ ქსელში და იქნებ იმაზე კონცენტრირდეთ, რასაც ჯერ არ შევხებივართ დღევანდელ დებატებში. 2 წუთი გაქვთ. მე მინდა გავაწმილო ამ კითხვის ადრესატი და რატომ. მე წარმოვადგენ ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას. ეს არის პოლიტიკური გაერთიანება და ყველა პოლიტიკური პარტია არის იმიტომ, რომ მან პროცესებში, რასაც ქვია პოლიტიკური პროცესები, უნდა მიიღოს მონაწილეობა. ჩვენ საქართველოში გვაქვს კანონი, საარჩევნო კანონი და აი ამ კანონის მიხედვით, ეს არის უმსგავსო კანონი, რომლის მიხედვით თუ
პოლიტიკურ პარტიას არ ყავს კანდიდატი საპრეზიდენტო არჩევნებზე, ან ნებავთ ადგილობრივ თუ საპარლამენტო არჩევნებზე, ამ შემთხვევაში ის ვერ მონაწილეობს პოლიტიკურ პროცესებში. ესე იგი, ის გავლენას ვერ ახდენს აი ამ პოლიტიკურ გარემოზე, რომელიც არის პოლიტიკური პროცესების დროს. მე არ ვამბობ იმას, მე კვალიფიციური სუბიექტი ვარ, ამას ვაკონკრეტებ, იმიტომ რომ არ მინდა ვინმე შევიდეს რაღაც გაურკვეველ იყო ამაზე საუბარი, კვალიფიციური სუბიექტი ვარ, მე მაქვს გარკვეული დაფინანსება და მე თუ ეს დაფინანსება შემიწყდა და შემიწყდება იმ შემთხვევაში, თუ კანდიდატი არ მეყოლება, მე ორგანიზაციებს, რომლებიც რაიონებში არიან, პარტიას ყავს თავიანთი აქტივისტები, მოქმედებაში ვერ მომყავს. ისინი ვერ იღებენ ადგილებზე, ვერც საარჩევნო უბნებზე და ვერც საარჩევნო ოლქებში მონაწილეობას და ისინი ხდებიან ჩვეულებრივი ამორჩევლები. გამომდინარე აქედან მე დღეს წარმოვადგენ გუნდის გადაწყვეტილებით ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის კანდიდატს. მე ჩემი ასე ვთქვათ მიზანი მაქვს, რომელიც და მიმართვა მაქვს ჩემი მოსახლეობისადმი, ჩემი ხალხისადმი, თუ რა დღეში ვარ ჩვენ და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ყველამ ერთად გამოვიდეთ აი ამ უბედურებიდან. მხოლოდ და მხოლოდ ეს არის ჩემი მიზანი და ეს ტრიბუნა არის ის, რომელსაც ვიყერებ მე დღეს. ბატონო ვახტანგ, ჩემი მხრიდან დაუმატებდი კითხვა ამ კითხვას თუ ნებას მომცემთ. რამდენად საჭიროა ქვეყანაში ამდენი პარტიის არსებობა და ხომ არ იქნებოდა უფრო მომგებიანი მსგავსი პლატფორმის ძალების გაერთიანება იმისთვის, რომ ის იდეები უფრო კარგად გაჟღერებულიყო, რომელ იდეებსაც ესა თუ ის პოლიტიკური ჯგუფები ატარებენ და ინტერესები, რომელსაც ისინი წარმოადგენენ საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი ჯგუფი თითქმის მსგავს ინტერესს და ღირებულებათა სისტემას წარმოადგენს. დიახ, აქ საუბარი იყო ბატონმა გელამ ბატონ აკაკის უთხრა, რომ რა კარგი იყო მაშინ რომ ის ასე ვთქვათ იმ წლებში ესეთ და ეს კანონი იქნა თქვენს მიერ მიღებულ და ბატონ აკაკი მოპასუხა, ის ეროვნული ძალები იყო. ეროვნული ხელისუფლება ყავდა მაშინ ჩვენს ქვეყანას. გამომდინარე ყველაფრისგან რაც თქვენ ბრძანეთ, რაც დღეს მოცემულობაა, რაც ჩვენი მოსახლეობა არის წარსულში, ეძებს ლანდებს წარსულში, ისინი მონაწილეები, რომლებიც დღეს აქ უნდა ყოფილიყვნენ, წარსულიდან არიან, მათი მონაწილეობით ყველას ნანახი აქვს ის ხელისუფლებაში ის ფილმი, თუ რა გააკეთეს, როგორები იყვნენ, რა ქნეს და დღესაც კიდევ არჩევანს იქიდან აკეთებენ. გამომდინარე აქედან ჩვენ ახალი შეთავაზება გვინდა ჩვენი ხალხისთვის და ის ახალი არის ზუსტად ის ძველი, რომელზეც ბატონ აკაკის ჰქონდა საუბარი და ჩვენ შევქმენით ეროვნული ძალებიდან საკოორდინაციო საბჭო და იმედია, რომ ეს სიცოცხლის უნარიანი იქნება და მომავალშიც ალბათ ის თავის სიტყვას იტყვის ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისათვის. გამომდინარე აქედან მე ხალხს მინდა მოუწოდო, რომ მხარი დაუჭიროს თავის შეხედულებას, მხარი თავის თავს დაუჭიროს. მათმა ძალიან კარგად იციან თუ რა ლომის წვლილი აქვს იმაში, რა დღეში თვითონ არიან და ამოიცნონ ის ადამიანები თავიანთ თავში, რომლებიც არიან თანამონაწილენი იმისა, თუ ქვეყანა დღეს რა ეკონომიკურ და პოლიტიკურ მდგომარეობაში არის. თვითონ მეც მათ შორის, რა თქმა უნდა, ამოიცნოს თავიანთი თავი. იმიტომ რომ ხელი შემწყობი იმისა, თუ რა ხელისუფლება ყავს სახელმწიფოს და მათ ვარ ჩვენ. ჩვენი არჩევანია ეს, ვინც ყავს. და თუ რაიმეში ვერ აკეთებს ხელისუფლება რაიმეს, თუ ვერ ართმევს თავს, პრეტენზია მასთან უექნება ნურავის, მაინდა-მაინც. ჩვენ ვართ თანამონაწილენი ამაში. დიდი მადლობა ბატონ ვახტანგ. ბატონ აკაკი, თქვენთან უნდა დამესვა ახლა კითხვა, მაგრამ აუცილებლად უნდა შევწყვიტოთ ცოტა ხნით ჩვენი გადაცემა სავალდებულო პოლიტიკური რეკლამის გამო და შემდეგ დავბრუნდებით და ამის შემდეგ დაგისვათ კითხვას, დაგველოდეთ. ჩვენ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. საქართველოს 30 წელია სიყალბეში ცხოვრობს და ამ სიყალბემ სახიფათო მასშტაბები მიიღო. დიდარი მდიდრდება, ღარიბი ღატაკდება, მოჩვენებითია წესრიგიც, დემოკრატიაც, კეთილდღეობაც. ასე ცხოვრება აღარ შეიძლება. ქვეყანას წესრიგი, ხალხს არა პარტიის, არამედ მისი ინტერესების გამომხატული პრეზიდენტი სჭირდება. მე მოვდივარ ხალხის პროგრამით. ჩვენ მეტი შეგვიძლია, არა ოცნებობან, არამედ საქმე. არა ნაციონალობან, არამედ ეროვნულობა და მაშასადამე ეროვნული საქმე, ეროვნული სახელმწიფო და მისი მეთაური პრეზიდენტი გჭირდება. შენ გჭირდება. მას შეუძლია
დავით უსუფაშვილი. ხალხი გაჭირებულია შვილო. ურიც კი ბიჭი. ძალიან პურსამ ღირღმი და წყალსვადა. შენსა და გაზრდილ 400 ლარიან პენსიას შორის დგას ივანიშვილი. ერთად ჩვენ შევცვლით. გრიგოლ ვაშაძე. დაბრუნებამდე დავეხმაროთ ემიგრანტებს. ლეგალური სამსახური, მაღალი ხელფასი, დაზღვევა და დაცულობა. შემოხაზე ურიანი. ძვირფასო თანამოქალაქენი, რასაც ოცნება ლაპარაკობს ნაციონალებზე და რასაც ნაციონალები ლაპარაკობენ ოცნებაზე, ორივეს დაუჯერეთ. ეს სრული სიმართლეა. ამიტომ გააკეთეთ სწორი არჩევანი და შემოხაზე 51 ჩვენი საქართველოს გადასარჩენად. მე მოვდივარ, რათა უსაფრთხოდ და იმედიანად იგრძნოს თავი საქართველოს მოსახლეობამ და ჩვენმა მომავალმა თაობამ. პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლება. ზვიად გამსახურდიას გზა. ნომერი 31. მომეცი ხმა მე. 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 დავით ბაქრაძე, ყველას პრეზიდენტი. უფალთან მიახლების მომლოდინე ქვეყნის ამომრჩეველი. გააკეთე გონიერი არჩევანი. მიხეილ სალუაშვილი. განათლება ჩვენი პრიორიტეტია. საზღვარგარეთ სწავლა პრეზიდენტის ფონდის დაფინანსებით. დავით ბაქრაძე პრეზიდენტად. ზუსტად ვიცი, რომ მას არ გაუჭირდება სიმართლის თქმა და არც კრიტიკას მოერიდება იქ, სადაც პრობლემასთან ინახავს. სალომე ზურაბიშვილი არის სამშობლოში დაბრუნების, საოცნებო სამშობლოს დაბრუნების სიმბოლო. ეს არის ჩვენი ხალხის ოცნებაც. ერთიანი სამშობლოს დაბრუნება. დაბრუნებამდე დავეხმაროთ ემიგრანტებს. ლეგალური სამსახური, მაღალი ხელფასი, დაზღვევა და დაცულობა. შემოხაზე ურიანი. ჩვენს პატარა ერს 21 საუკუნეში ემუქრება გაქრობა. დამვითარებაში მთავრობა 10,000-ობით მიგრანტს თურქეთიდან, არაბული ქვეყნებიდან კარს კი არ უნდა უხსნიდეს. არამედ უნდა ზრუნავდეს მრავალშვილიან ოჯახებზე და მათი პრობლემების მოგვარებაზე. უფალთან მიახლების მომლოდინე ქვეყნის ამომრჩეველი. გააკეთე გონიერი არჩევანი. მიხეილ სალუაშვილი. ესენი უნდა წავიდე. ეს თავრობა, ის თავრობა დავიღალეთ. ერთად ზარცვავდით 25 წლის განმავლობაში ამ პროგრამას. ვინ ჩემსავით ფიქრობ? ხმა მიეცით, კახა გუკავს. ჩვენს პატარა ერს 21 საუკუნეში ემუქრება გაქრობა. დამვითარებაში მთავრობა 10,000-ობით მიგრანტს თურქეთიდან, არაბული ქვეყნებიდან კარს კი არ უნდა უხსნიდეს. არამედ უნდა ზრუნავდეს მრავალშვილიან ოჯახებზე და მათი პრობლემების მოგვარებაზე. ნათელაშვილი პრეზიდენტად არის ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა და უპირობო მხარდაჭერა. შალვა ნათელაშვილი საქართველოს პრეზიდენტად ყველას სახელით. მეორე პარალელი პირველ არხზე შაბათს 21 საათსა და 40 წუთზე 2018 წლის გუბერნატორის არჩევნები რუსეთში ანუ როგორ შეწყვიტა რეჟიმმა პუტინისტურად არსებობა დემონსტრაციები ნიკარაგუაში დანიელ ორტეგას მმართველობის ტრანსფორმაცია რა არის გლობალური დათბობა და რა შედეგები შეიძლება მოხვდეს მას 42 პარალელი
შობლის მხრიდან ემოციური მხარდაჭერა ბავშვისთვის ნებისმიერ ასაკში მნიშვნელოვანია. ეს მათ თავდაჯერებულობას მატებს. ყოველივე ეს თითქოს და ყველა მიცის, მაგრამ მაინც რაღაც გვეშლება. ალბათ იმიტომ, რომ გგონია ეს ცოდნა თანდაყოლილია, არადა სწავლა უნდა. გვესმოდეს ჩვენი შვილების. ვიყოთ მხარდამჭერები და ვასწავლოთ და ვისწავლოთ ემოციების ამოცნობა და გამოხატვა. ეს მშობლობისთვის მნიშვნელოვანია. სტატისტიკის ეროვნული სამსახური გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად ატარებს კვლევას, რომლის მიზანია საქართველოში ქალებისა და ბავშვების მდგომარეობის შესახებ მნიშვნელოვანი მონაცემების შეგროვება. კვლევა ითვალისწინებს 14000-ზე მეტ ოჯახთან ინტერვიუებს, სასმელი წყლის ხარისხის შემოწმებას და 2-დან 8 წლამდე ბავშვებში ტყვიის შემცველობაზე სისხლის ანალიზის ჩატარებას ევროპის ერთ-ერთ წამყვან ლაბორატორიაში. მიიღეთ მონაწილეობა კვლევაში, რათა ერთად შევაფასოთ არსებული მდგომარეობა და ვიზრუნოთ მის გაუმჯობესებაზე. ზუსტი მონაცემები უკეთესი მომავლისთვის. ვაგრძელებთ გადაცემას ბრუნდებით ეთერში. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან ბატონები ვახტანგ გაბუნია, ბატონი აკაკი ასათიანი და ბატონი გელა ხუციშვილი. ბატონებო, ბატონ აკაკი, თქვენთან მქონდა ბოლოს კითხვა ჩვენი სოციალური ქსელიდან. ასეთი კითხვა: ეთანხმებით თუ არა უზენაესი საბჭოს აღდგენას, რომელმაც უნდა დანიშნოს არჩევნები, რომ იყოს ლეგიტიმური პარლამენტი? 2 წუთი გაქვთ ამ. მე ვფიქრობ, არის 2 წუთი ბევრია. მე ვფიქრობ, უზენაეს საბჭოს დეპუტატებმა, რომლებიც ასე თვლიან და რომლებიც იყვნენ ნამდვილად, უნდა დანიშნოს ახლანდელ, ან რომელიც ხელისუფლებაც ამაზე დათანხმდება, იმასთან ერთად ეს არჩევნები, რომ ეგ საკითხი მოიხსნას, იმიტომ რომ პრინციპში მართლა ჰაერში კიდია. ესეთი პრიმიტიული აღდგენა, რაზეც იყო ლაპარაკი. სამწუხაროდ პოლიტიკა და ისტორიაც არ ცნობა და ეს მაინდა-მაინც სამართლიანობას, ის ანგარიშს უწევენ მხოლოდ რეალობას. მე მინდა სხვა რამეზე ვთქვა, აი გამოვეხმაურო მინდა ბატონ გელას გიჩთან დაკავშირებით. მე არაფერს არ ვერჩი და სიმპათიითაც შევხედავდი მათ, ოღონდ ესმით თუ არ ესმით, ის მაინტერესებს, რომ დაახლოებით იგივე როლს ასრულებენ, რასაც 1918-21 წლებში ასრულებდნენ საქართველოში ბოლშევიკები, ანუ შიგნიდან შლიდნენ თავდაცვის უნარიანობას ქვეყნის. და რომ კრეხელობენ ახლა ისინი ათეისტები არიან, ან თავისი ეკლესიის შექმნით, ეს კიდე ცალკე თემაა. იცი პოპულიზმი არ უნდა ხდებოდეს საკუთარი ქვეყნის და ხალხის ჯანმრთელობის, თავდაცვის უნარიანობის და თუნდაც კეთილდღეობის ხარჯზე. და რაღაცა მინიმალურ საზღვრებს ყველა პროფესია ითხოვს და პოლიტიკოსობა ყველაზე მეტად ითხოვს. რაღაცას არ უნდა გაცდეს ადამიანი. მე მგონია, რომ უზენაეს საბჭოს მიერ თქვათ თანხმობა ასევე რომელიმე არჩევნებზე და იმედი მაქვს ერთხელ ასეც მოხდება, უბრალოდ რაღაცა წრეს შეკრავდა. ის კი არ იქნებოდა, რომ ახლა მაინდა-მაინც ასე აღდგება პირდაპირ იმ სახით. მე თვითონ ამაზე მერიდება კიდეც ლაპარაკი, რომ თვითონ ვიყავი, და თავმჯდომარეც ვიყავი. უბრალოდ ერთგვარი ისტორიული სამართლიანობისადმი ხარკის მოხდა იქნებოდა. და იმ ბევრ ადამიანს, რომელსაც ეს გულში ლიერად დარჩა და ძალიან ბევრ სხვათა შორის, რაღაცა თუ არ მოუშუშებდა, ყოველ შემთხვევაში რაღაც ცოტას მაინც უწამლებდა. ამას მნიშვნელობა აქვს გამთლიანებისათვის ქვეყნის. ბატონო, თქვენ ახსენეთ ისიც, რომ პოლიტიკა ასეთ მოვლენას ხშირად არ იცნობს სამართლიანობის აღდგენის საკითხს. მეტიც არსებობენ ადამიანები, რომლებიც დღეს ამ ეტაპზე ჯერ კიდევ სამართლიანობის აღდგენაზე საუბარს სულ უფრო გაღვივებად უფრო წარმოიდგენენ ხოლმე იმ დაპირისპირებისა, რომელიც გვაქვს. რამდენად გადაულახეთ მართლაც ეს პროცესი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია წარსულის გადაფასება და იმ შეცდომები იქნება ის თუ სწორი ნაბიჯები იქნება იმათ შეფასება იმისთვის, რომ ან აღარ გავიმეოროთ, ან და თუნდაც ის სწორი ნაბიჯები სწორად შევაფასოთ. 2 წუთს მოგცემთ. კარგი კითხვა, ძალიან ოღონდ სამწუხაროდ გაურბივართ ამას ყველანი. მე პირადად არა და სულ იმედი მქონდა, რომ ერთხელ რაღაცა საერთო ეროვნული მსჯელობა ამაზე უნდა გამართულიყო, ხო, აი 30 წელიწადს. 30 ვამობ შეგნებულად, იმიტომ რომ 97-დან დაიწყო პროცესი ნამდვილი პოლიტიკის. მანამდე ეს ნომენკლატურული პარტიული ინტრიგები იყო, ძალიან ესეთი ხალხი იყო ნორმალური იყო, მაგრამ აი წმინდა სახის პოლიტიკა ნაკლებად იყო. ხო, მაგრამ გაურბის ყველა, იმიტომ რომ ყველა გზნობს თავის წილ რაღაცა ეთყობა დანაშაულს, შეცდომებს. მე არ მეშინია არ შეცდომების, დანაშაულს თუ ვინმე დამიმტკიცებს, არ ვიცი, საინტერესო იქნება, მაგრამ შეცდომა არ არის დანაშაული. მეორე და რეალობა და თვალის გასწორება რეალობისათვის.
არის უპირველესი ამოცანა პოლიტიკოსის. უპირველესი მოვალეობაც კი არის. ჩვენ რომ ასე გვემოქმედა, თუნდაც 90-იანი წლების დასაწყისში, რა. მე მეგონი რომ გადავრჩებოდით იგივე აფხაზეთს, ის რაც მოხდა აფხაზეთში იმას, იგივე ძმათა შორის დაპირისპირება სისხლიანს რაც მოხდა ჩვენ შორის, ზოგი სამოქალაქო ომსეძახი, ზოგი არ ეთანხმება ამას და აი იმ სიდუხჭირეს, იმ ძარცვას ხალხის, რითაც სარგებლობდა გარკვეული ჯგუფი ადამიანების ამ ფონზე, აი ოღონდ ჩვენ ვიყოთ თორე ისინი მოვლენ, რაც დღესაც არის. სამართლიანობის აღდგენა თუ გულისხმობს რაღაცა იურიდიულ, აი ცალკე პირების, ეს ყველა შემთხვევაში ძალას შედევნა დარჩეს. ისტორიული სამართლიანობა საბოლოოდ მაინც აღდგება, აუცილებლად, ოღონდ დროთა განმავლობაში და არა პირდაპირ ფორმით. როგორც ვთქვათ, მოხდა მისი დარღვევა. სამწუხაროდ ასე ხდება ეს. ეს არის ეთყობა ისტორიის კანონზომიერება. ინგლისშიც კი კრომველი, მე აღდგა მონარქია. კრომველის ჩვენ ამოთხარეს ვამი და ჩვენ ჩხიეკიდა. აღდგა კი ის რაც იყო მანამდე, არავითარ შემთხვევაში. სულ სხვა რამე იყო. საპარლამენტო მონარქიად გადაკეთდა იქ. დიდი მადლობა. ბატონებო, იმდენად რამდენადაც 8 უნდა ყოფილიყავი, თუმცა 3 ვართ. მე შემიძლია მოგცეთ შესაძლებლობა იმისთვის, რომ თუ რამე დაგრჩათ სათქმელი დასამატებელი 1 წუთი გამოგიყოთ ამისთვის, ვიდრე გადავალთ შეჯამებაზე და მიმართვაზე, რომელშიც ასევე 2 წუთი გექნებათ. თუ ვინათ პირდაპირ გადავიდეთ უკვე ამ რაუნდზე. მაშინ ბატონო ვახტანგ, თქვენგან დავიწყოთ 2 წუთი გაქვთ მიმართვისათვის და შეჯამებისათვის. ბატონო, მე მინდა ჩემს ხალხს მიმართო და ვესაუბრო იმაზე თუ რა როლი აქვს დღეს თითოეული ჩვენთაგანის ქმედებაში, ჩვენთაგანი როგორ მოვიქცევით ამ არჩევნებზე, იმიტომ რომ ბევრი რამ არის სასწორზე. სასწორზე დგას შენი ქვეყნის ბატონებო, იგივე ჩემი ქვეყნის ბედი. ვიქნებით საერთოდ რუკაზე თუ არ ვიქნებით, გვეყოლება თუ არა ჩვენი შვილები ჩვენთან ახლოს თუ არ გვეყოლება, ყველაფერი არის ჩვენს ხელში. თუ როგორ მოვიქცევით, თუ რას გავაკეთებთ, რა არჩევანს გავაკეთებთ. ნუ ვიქნებით დამოკიდებული სხვის შეძახილზე. საკუთარი თავის დრო დადგა უკვე რა, რომ საკუთარი თავის შეძახილმა გაგვაკეთებინოს სულა, გაგვაკეთებინოს ის რაც გვინდა ამ ქვეყნის კეთილდღეობა. და მოდი ამისათვის მოვემზადოთ, არც ისე დიდი დრო არის დარჩენილი. დაუფიქრდეთ კიდევ ერთხელ კარგად. ყველას გვინდა რომ ჩვენი შვილების მომავალი იყოს კარგი. ჩვენი შვილები ვერ ხედავენ პერსპექტივას ამ ქვეყანაში. არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ვერ უხდით გადასახადს სწავლის საფასურს, უფრო სწორად ინსტიტუტებში და რამდენი ბავშვი შეჩერებული აქვს სწავლის უფლება. ვერ უშვებთ ბავშვებს სკოლაში. ძალიან ბევრი ვიცი ისეთი ოჯახები, სადაც ჩასაცმელი, ტანსაცმელი, სუმკა, წიგნი, არაფერი არ აქვს ბავშვებს. დაფიქრდით თქვენ, შეიძლება ბევრი რამე გქონდეთ დასაფიქრებელი. მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, როგორი ხვალინდელი დღე ექნება ჩვენ შვილებს. ამიტომ ვთხოვთ, ყველაფერი გაითვალისწინოთ. ჩვენი ცხოვრებაც, შვილების ცხოვრებაც და მიიღოთ ისე გადაწყვეტილება. ბატონო აკაკი, თქვენი 2 წუთი. მე ვფიქრობ, ეს სიმრავლე კანდიდატების და პარტიების არ არის ისეთ შემაშფოთებელი, როგორც წარმოუდგენიათ, ელემენტარულად თვალი რომ გადაავლოთ სამხრეთ ევროპას, ცენტრალურს, აღმოსავლეთს განსაკუთრებით, დარწმუნდებით, რომ იგივე სურათია და როცა ვამბობ, რომ ევროპული ტიპის ქვეყანა არის, ეს სახელმწიფო ჯერ სამწუხაროდ ვერა, ამასაც გულისხმობ ხოლმე. ეს მაგალითად საქართველოს ნორმალური სამართლიანი არჩევნები რომ ყოფილიყო 50 წლის მანძილზე, ყოველ პარლამენტში 5-6 პარტია იქნებოდა, როგორც იქ არის და კოალიციური მთავრობები, ოღონდ გარკვეულ ჯგუფებს, რომლებიც მანამდე უკვე ეპატრონებოდნენ ხელისუფლებას, ეს არ აწყობდათ, რომ გადაწყვეტილებები გაკონტროლებულიყო მათი კოალიციაში კონტროლდება, ეს არა მარტო ოპოზიციისაგან, არამედ კოალიციის წევრებისგანაც კი. იმედი მაქვს, ასე იქნება საქართველოში 2020 წელს და კოალიციურ მთავრობას ვეღრისები და ხალხი დარწმუნდება, რომ რამ ეტაპზე ეს არის საუკეთესო გამოსავალი. რაც შეეხება მოწოდებას, ხო, მე შემიძლია ერთი რამე გითხრათ, ეს თქვენი ქვეყანა არის. თქვენი ქვეყანაა, პოლიტიკოსები არიან მხოლოდ ის ადამიანები, ვინც თქვენ გინდათ, რომ ვინც შეასრულოს ეს, თქვენი საქმეები გაქვთ, თუ გინდათ ჩაერთეთ თამაში,
თუ არა და იმის მიხედვით, როგორც შესანიშნავ შვიდეულშია, ბავშვობიდან მახსოვს ეს კავბოები, ვისაც დაიქირავებენ ფერმერები, ხო? მე რომ გადიან ერთიანე მეორე, ესენი სულ იმარჯვებენ. ესენი იმარჯვებენ, სულ და უნდა გაიმარჯვონ, უნდა გაიმარჯვოს მშრომელმა ადამიანმა, უნდა გაიმარჯვოს მოქალაქემ, წესიერმა კაცმა, რომელიც შეიძლება პოლიტიკაში ახლა არც გული არც ეწევოდეს, მაგრამ მისმა არჩევანმა უნდა გაიმარჯვოს. იმარჯვებდა კიდეც, ოღონდ მერე წვილდებოდნენ ეს ადამიანები და იმედი უცრუვდებოდათ. თქვენ წყოთ, თქვენი ქვეყნის, თქვენ ხართ მისი ბატონ პატრონი, არავინ სხვა. არც მილიარდები, არც აგონები, არც ძალა, არც იარაღი, არაფერი. თქვენ ახართ მხოლოდ და თქვენი სინდის ნამუსი და გონებით გადაწყვეტა. მადლობთ ბატონ გელა, თქვენი ორი წუთი. ჩვენი პოლიტიკური მოძრაობა, ძალოვან ვეტერანთა პოლიტიკური მოძრაობა, გია ბერძენიძის ინიციატივით ჩაერთო პროცესში აფხაზეთსა და ცხინვალის ვეტერანებთან მოლაპარაკებას ვაწარმოებთ. ეს მოლაპარაკება ძირითადად შეეხება ოჩამჩირეს გალსა და კოდორის ხეობაში მოსახლეობის დაბრუნების და ცხინვალ ხალგორში ქემერტი, კეხვი და თამარისი ასევე კოშკები მოსახლეობის დაბრუნების. ლაპარაკი აქ იმ მოსახლეობაზე, რომელიც უცოდველია, უბრალოა და არაფერში არ გარეულა. აქვე არ ვეხებით ჩვენ მათი პოლიტიკური ლეგიტიმაციის საკითხს, სახელმწიფოებრივი ლეგიტიმაციის საკითხს, წმინდა მოქალაქეების თავისი უფლებების აღდგენის თემაზე ვსაუბრობთ. და თქვენ გახსოვთ, ალბათ მე რო ვთქვი, მუხლის შეტანა აუცილებელია თავის ვინ უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე. ამავე დროს ასეთი მოძრაობა არის 217, რომელთან ერთადაც ჩვენ დავამუშავეთ ეკონომიკური პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს წიაღისეული, რომელიც ერის საკუთრება უნდა ხდებოდეს მისი სამართლიანი მოპოვება. კერძოდ მოგების 50% უნდა მიდიოდეს ბიუჯეტში, რაც საშუალებას მოგცევს ინვესტიციების ჩადება ეკონომიკის განვითარების სფეროში. და მესამე, რაც მთავარი არის, პრეზიდენტს ყველა უფლების მიუხედავად, შეზღუდვის მიუხედავად, მაინც რჩება ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი, იგი ტერიტორიული მთლიანობის გარანტია. ამდენად ის უფუნქციო ორგანო, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტროშია, სახელმწიფო სადელიმიტაციო კომისია უნდა გადავიდეს პრეზიდენტის დაქვემდებარებაში, ხოლო პრეზიდენტს უნდა მიეცეს როგორც საგარეო ურთიერთობათა სფეროში პირველ ფიგურას მთავარი სასაზღვრო წარმომადგენლის ფუნქცია, რათა დროულად დავიწყოთ ჩვენ მეზობელ სახელმწიფოებთან სახელმწიფო საზღვრების სამართლიანი გაფორმების პროცესი. დიდი მადლობა ბატონ გელა. ბატონებო, დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, იმისთვის, რომ გამოიყენეთ ეს შესაძლებლობა. წარმდგარიყავით საკუთარი ამორჩევლის წინაშე და გაგეცნოთ მათთვის თქვენი პოზიციები. მე დროებით გემშვიდობებით შეგახსენებთ უბრალოდ, რომ 24 ოქტომბერს 4 შაბათს გაიმართება წინასწარ შეთანხმებული კანდიდატებს შორის შეთანხმებული დებატები დავით ბაქრაძეს, გრიგოლ ვაშაძეს და სალომე ზურაბიშვილს შორის და ასევე მომავალ პარასკევს 10 საათზე გაიმართება კანონით გათვალისწინებული კვალიფიციურ სუბიექტებს შორის მეორე ჯგუფის დებატები. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა ითარგმნებოდა აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე სინქრონულად. მე მადლობას მოვახსენებ ჩვენს თარჯიმნებს, ისევე როგორც ჩვენს სურდო თარჯიმანს. კარგად ბრძანდებოდეთ. მეორე პარალელი პირველ არხზე შაბათს 21 საათსა და 40 წუთზე 2018 წლის გუბერნატორის არჩევნები რუსეთში ანუ როგორ შეწყვიტა რეჟიმმა პუტინისტურად არსებობა დემონსტრაციები ნიკარაგუაში დანიელ ორტეგას მმართველობის ტრანსფორმაცია რა არის გლობალ